მშვიდობისა, საქმე ედულას ვიწყებთ და პირველზე ბიზნეს მედია საქართველოსთან ერთად. შვიდწლიანი მინისტრობა დასრულებულია დავით სერგენკო, მამუკა ბახტაძის მრჩეველი გახდა, მისი შემცვლელი კი საჩხერის საავადმყოფოს ყოფილი მმართველი ეკატერინე ტიკარაძეა. პირველ სამუშაო დღეს ტიკარაძე მედიასთან წარდგენით შეხვდა. პრემიერმა მისი წინამორბედი მადლობებით გააცილა და გუნდის ახალ წევრს ახალი გამოწვევების გადაჭრისათვის მოკლე ვადები მისცა. მსოფლიო ბანკი საქართველოს განათლების სექტორის დასაფინანსებლად 90 მილიონ ევროს გამოყოფს. პრემიერის დაანონსებული სასაცილო ხელშეკრულება მსოფლიო ბანკის რეგიონალურმა დირექტორმა სამხრეთ კავკასიაში და ფინანსთა მინისტრმა ხელმოწერით დაადასტურეს. სესხი ინოვაციების ინკლუზიური განათლების ხარისხის პროექტის განსახორციელებლად არის გამოყოფილი. 62 მილიონი დოლარი კი ქართული ენერგეტიკისათვის ისევ მსოფლიო ბანკისგან არის გამოყოფილი. მიზანი ენერგომომარაგების საიმედოობის ზრდა და ფინანსური გაჯანსაღებაა. როგორ განვითარდება ბათუმის საერთაშორისო აეროპორტი მომავალი 10 წლის განმავლობაში, მას შემდეგ გახდება ცნობილი, რაც აეროპორტის ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა ჩატარდება. ამ კვლევის ფარგლებში კი დეტალურად უნდა შეისწავლონ ბათუმის აეროპორტის ინფრასტრუქტურა იმისათვის, რომ განხორციელდეს მოკლევადიანი და გრძელვადიანი განვითარების გეგმის შემუშავება. 4 ივლისიდან საქართველოს საავიაციო ბაზარზე ოპერირებას ავიაკომპანია Air Malta იწყებს. რეგულარული რეისები კუნძულ მალტადან თბილისის მიმართულებით 18 სექტემბრამდე კვირაში ერთხელ ყოველ 5 შაბათს შესრულდება. 2018 წელს უცხოურ ბაზარზე სამაციურეების მიერ გაყინული პროდუქციიდან 8.1%-ია გაყიდული. 2018 წელს ქვეყანაში 101 ერთეული სამაციურე მეურნეობა ფუნქციონირებდა, რომელთა უმრავლესობაც შიდა ქართლის რეგიონშია განთავსებული, საუბარია 45.5%-ზე. ერთ თვეში რუსეთიდან შემოტანილი საწვავის წილი 2.1%-ით გაიზარდა. დღეს ეს მაჩვენებელი 33.6% შეადგენს. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის მონაცემებით, იანვარ-აპრილში რუსეთიდან შემოტანილი საწვავის წილი მთლიან იმპორტში 31.5%-ია. სახელმწიფო აუდიტის სამსახური USAID-ის მიერ დაფინანსებული სახელმწიფო პროექტების აუდიტს ჩაატარებს. ევროპის ახალი ავტომობილების ბაზარი კი ბოლო 9 თვის განმავლობაში პირველად გაიზარდა. მაისში ევროპის მასშტაბით ახალი ავტომობილების გაყიდვებმა მოიმატა. ამის მთავარ მიზეზად კი გერმანიაში ახალ ავტომობილებზე გაზრდილი მოთხოვნა სახელდება. გაყიდვებმა ევროპაში 4.1%-ით იმატა, წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით კი მან შეადგინა 1,440,000 ერთეული. სააუქციონო სახლის სოტბი იყიდება. აუქციონს კომპანია Bidfair USA 3,7 მილიარდ დოლარად ყიდულობს. ამასთან დაკავშირებით კომპანიის მიერ გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნული და მითითებულია, რომ Bidfair USA ბიზნესმენ პატრიკ დრაის ეკუთვნის. 2012 წლის ოქტომბრიდან 2019 წლის ივნისამდე, ზუსტად ამ დროს ითვლის დავით სერგენკოს ბიოგრაფიაში მინისტრობა და ქართული ოცნების მთავრობაში ჯანდაცვის მინისტრად დავით სერგენკოს მუშაობა. ქართული ოცნების აღმასრულებელ ხელისუფლებაში ორიდან ერთ-ერთი ყველაზე დიდი ხნით მთავრობაში შემორჩენილი მინისტრი და ამავე დროს საზოგადოებრივი გამოკითხვებით ყველაზე მოწონებადი პოლიტიკოსი პოსტიდან წავიდა. ამჯერად ითქვა, რომ ის წავიდა, თუმცა ამჯერადაც იყო მიზეზები იმის საფიქრალად, რომ ის გაუშვეს. მიუხედავად იმისა, რომ დავით სერგენკოს თანამდებობის დატოვება, როგორც ამბობენ, ბევრჯერ სურდა, მინისტრის პორტფელთან მისი განშორება მხოლოდ გუშინ გაფორმდა. მამუკა ბახტაძემ დავით სერგენკო ქებით გააცილა და არც წამსვლელ მინისტრს დაუშურებია კეთილი სიტყვები. ზოგადად პასუხისმგებლობა ამბობენ, რომ უნდა გაანალიზდა ჯანდაცვის სამეცნიერო სპეციალურ სამსახურებურად და პირველ რიგში პაციენტების ინტერესები. ჯანდაცვის სფერო და ის რეფორმები, რაც ჩვენმა პოლიტიკურმა გუნდმა გაატარა 2012 წლიდან, არის ჩვენთვის განსაკუთრებით საამაყო და ყველაზე მნიშვნელოვანი. უმთავრესი ცვლილება, რაც მოიტანა ჩვენმა გუნდმა, ქართულმა ოცნებამ, გახდათ ის, რომ მთავრობის ნებისმიერი ინიციატივა და რეფორმა მორგებულია ადამიანზე, ჩვენს მოქალაქეზე. ყველას კარგად გახსოვთ, რა სისტემა ჩავიბარეთ ჩვენ 2012 წლის ბოლოს და რა მნიშვნელოვანი პროგრესი გვაქვს დღეს. და ბუნებრივია, ეს წარმატება უკავშირდება ქართულ ოცნებას, ჩვენს პოლიტიკურ გუნდს და დათო სერგეენკოს. ადამიანს, რომელმაც შეძლო ამ ძალიან რთული და მნიშვნელოვანი რეფორმების გატარება. განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, მე მსურს გამოვყო საყოველთაო ჯანდაცვის სისტემა, რომელმაც საქართველოში სრულიად განსხვავებული სტანდარტი დაამკვიდრა. უფრო მეტი შედეგის მომტანი, არ დაგიმალავთ, რომ ეს ჩემი ინიციატივა იყო, მე ვთხოვე პრემიერს, რომ განგვეხილა ასეთი ცვლილებები, იმისათვის, რომ უკეთესი შედეგი მიგვეღო. მე გაუწიე რეკომენდაცია ქალბატონ ეკას, რადგანაც ჩვენ 10 წელზე მეტია თანამშრომლობის გამოცდილება გვაქვს სხვადასხვა სფეროებში და ძირითადად ეს არის ჯანდაცვის მენეჯმენტი, ასე რომ მე ნამდვილად მჯერა და ეს არ არის უბრალოდ ერთჯერადი, ასე ვთქვათ, შეხედულება, ნამდვილად მჯერა ანალიზზე დაფუძნებულად, რომ ასე უკეთესად განვითარდება რეფორმები. ქართული ოცნების მთავრობის პირველ შემადგენლობაში, რომელიც ჯერ კიდევ 2012 წლის 16 ოქტომბერს იყო დასახელებული, სხვათა შორის დავით სერგეენკო მაშინვე არ მოხვედრილა და ამის მიზეზადაც ის სახელდებოდა, რომ გაჭირდა მისი დათანხმება ამ თანამდებობაზე მოხვედრის. პირველადი ვერსიით ეს პოსტი ამირან გამყრელიძეს უნდა ჩაებარებინა, თუმცა ეს ასე არ მოხდა. სერგეენკო პოლიტიკურ თანამდებობაზე ბიძინა ივანიშვილის მშობლიური საჩხერის და მისი კუთვნილი საავადმყოფოს ხელმძღვანელობიდან მოვიდა. ეს გზა გაიარა მისმა შემცვლელმაც, თუმცა ვიდრე მის შემცვლელს და მის გამოწვევებზე ვისაუბრებთ, უკვე ყოფილი მინისტრის დანატოვარი არ უნდა დავივიწყოთ. უკვე ვახსენე და ეს წლებია ფაქტად რჩება, რომ დავით სერგეენკო საზოგადოებრივი გამოკითხვებით მოსახლეობაში ყველაზე დიდი სიმპათიით სარგებლობდა. რეიტინგებში კარგი პოზიციების გამო წლების განმავლობაში ის ხან ბიძინა ივანიშვილის შემცვლელად იყო მედიაში პრემიერის თანამდებობაზე დასახელებული და ხან ბოლო საპრეზიდენტო არჩევნებისას მაგალითად ქართული ოცნების საპრეზიდენტო კანდიდატად. თუმცა სერგეენკო დარჩა თანამდებობაზე და დარჩა იქამდე, ვიდრე როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, არ მიიღო მათ შორის წასვლასთან ერთად შეთავაზება და პირობა, რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებში ქართული ოცნების სიაში იქნებოდა. იქამდე უკვე ყოფილი მინისტრი პრემიერის მრჩეველის სტატუსს ირგებს. მომავალ არჩევნებში სიაში ყოფნა პარტიისათვის პლუსი უნდა იყოს ამ მონაცემებით, რადგან როგორც უკვე აღვნიშნე, მას მოსახლეობის მხრიდან უარყოფითი შეფასებები სხვა მისი თანაგუნდელებისაგან განსხვავებით ბევრად ნაკლები აქვს, მაგრამ თავად მისთვის რამდენად არის კომფორტი, ეს რთული სათქმელი იქნება. და მოკლედ იმ დანატოვარზე, რაც პირველ რიგში გამსხვილებულ სამინისტროს და მის მუშაობას უკავშირდება. წასვლის მიზეზებიც დანატოვარში უნდა ვეძებოთ პრინციპში. ჯანდაცვის სამინისტრო საქართველოს უმსხვილესი მხარჯავი დაწესებულებაა. მხოლოდ 2019 წლისათვის სამინისტროს ბიუჯეტში თითქმის 4 მილიონი ლარი ჰქონდა გათვალისწინებული, 4 მილიარდი ჰქონდა გათვალისწინებული, 3,968,400,000 ლარი. ნომინალურად ეს 2006 წლის საქართველოს ბიუჯეტზე მეტიც კი არის. სამინისტროს ბიუჯეტის უდიდესი ნაწილი კი მოსახლეობის საპენსიო უზრუნველყოფას და საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაზე იხარჯება. მხოლოდ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ბიუჯეტი უფრო მეტია, ვიდრე მაგალითად შინაგან საქმეთა სამინისტროს ან თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტები საქართველოში. დავით სერგეენკოს მიერ თანამდებობის დატოვების შესაძლო მიზეზად ქრონიკული დაავადებების მქონე მოქალაქეებისათვის დაავადებების დაფინანსების პროგრამის წარუმატებლობაც დასახელდა. პროგრამა, რომელიც 2017 წელს მოსახლეობისათვის მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის ზრდისთვის შეიქმნა, არც თუ ისე წარმატებული იყო, რადგან მასში წინასწარ გაცხადებულზე ბევრად ნაკლები ადამიანი ჩაერთო. თანხების ათვისებაც ბევრად ნაკლებად მოხდა. ქრონიკული მედიკამენტების პროგრამის ათვისება ბიუჯეტით დადგენილზე ბევრად ნაკლები დაფიქსირდა. ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებით უზრუნველყოფის სახელმწიფო პროგრამა კი 2017 წლის 1 მაისს არის წარდგენილი. მაშინ დავით სერგეენკომ თქვა, რომ პროგრამა 150,200,000 ადამიანისათვის იქნებოდა მედიკამენტების შესყიდვის დაფინანსების შესაძლებლობა. ეს პროგრამა 2017 წლის 1 ივლისიდან ძალაშია. თავდაპირველად ის სოციალურად დაუცველებზე გავრცელდა. პროექტის ფარგლებში გულსილს ძახდა, ფილტვის, ფარისებრი ჯირკვლის, ქრონიკული დაავადებების, დიაბეტის ორი ტიპის სამკურნალო მედიკამენტები იყო დაფინანსებული. 2018 წლის სექტემბრიდან კი ეს პროგრამა გაფართოვდა და ასაკით პენსიონერებზე და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე სტატუსის პირებზე გავრცელდა. 2017 წელს მედიკამენტების პროგრამით მაშინ 13,010 ადამიანმა ისარგებლა. 2018 წელს პროგრამაზე 22,651 ახალი ბენეფიციარი დარეგისტრირდა და 2019 წლის მაისის მონაცემებით ბენეფიციართა რაოდენობა, რომელთაც ფაქტობრივად შეიძინეს თანადაფინანსებული მედიკამენტები, 31,000-საც კი არ აღწევდა. იმის მიუხედავად, რომ ბენეფიციართა პოტენციური რაოდენობა 800,000-ს აღემატება ამ დროის მონაცემებით. მოკლედ, 2018 წელს პროგრამის ბიუჯეტი იყო 10 მილიონი ლარი. ფაქტჩეკის ინფორმაციით, წლის პირველი 11 თვის განმავლობაში მისი ათვისება დაახლოებით 9 მილიონი ლარი აღმოჩნდა. დეკემბერში კი ის 7,6 მილიონ-მდე გაიზარდა, თუმცა ზრდის მიზეზი სოციალური მომსახურების სააგენტოს მიერ 6.5 მილიონი ლარის ღირებულების მედიკამენტების შეძენა იყო და არა თავად უშუალოდ მოსახლეობის მხრიდან ათვისება. სახელმწიფო ხაზინის მონაცემებით კი 2019 წელს ამ პროგრამის ბიუჯეტი 20 მილიონი ლარით არის განსაზღვრული. ანუ წელს 20 მილიონი ლარი უნდა დაიხარჯოს. ნახევარი წლის განმავლობაში კი 1 მილიონ ლარამდეა მხოლოდ გადახდა. ანუ 2019 წლის განმავლობაში 20 მილიონი ასათვისებელი, მეექვსე თვე არის ამ დროისათვის და მხოლოდ 1 მილიონი იყო ათვისებული. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამამ ზოგადად ძალიან ბევრი ეტაპი გაიარა და სრულყოფამდე ალბათ კიდევ ბევრი აქვს გასავლელი, თუმცა უცვლელი მისი ხარჯების ზრდის ტენდენცია იყო ამ წლების განმავლობაში, რომელსაც ეს პროგრამა ითხოვდა და ჯერჯერობით ითხოვს კიდეც. ცალკე თემაა C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა, რომლის მიმდინარეობის აქტიური მხარდამჭერებისაგან განსხვავებით შესრულებას ძალიან ბევრი კრიტიკოსი გამოუჩნდა და მხარდამჭერი მართლა ყველა პლატფორმიდან ჰყავდა. პრემიერმა გუშინ სხვათა შორის პოზიცია ამ ყველაფრის მიუხედავად არ შეიცვალა და თქვა, რომ ეს პროექტიც წარმატებულად არის შესრულებული. ასე თუ ისე, დავით სერგეენკო წავიდა და როგორც გუშინვე ითქვა, მისი შემცვლელის რეკომენდატორიც თავად იყო. განსაკუთრებით ეკა სუსურვ წარმატებები, ეს არ არის უბრალოდ პროტოკოლური სურვილი, ეს არის აბსოლუტურად გულწრფელი, იმიტომ რომ თქვენს წარმატებაზე დამოკიდებული იქნება ძალიან ბევრი ადამიანის კეთილდღეობა და მე ნამდვილად მჯერა, რომ ეს ცვლილებები იქნება უკეთესი შედეგები. ჩვენ დღეს ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჯანდაცვის რეფორმის პირველი ფაზა წარმატებით დასრულდა, რაც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ ჩვენი გუნდის და ბატონი დავითის დამსახურებაა. პროტოკოლი გუშინ სახელმწიფო კანცელარიაში იმ ფორმით იყო დაცული, როგორც თავად ადმინისტრაციამ გადაწყვიტა. მედიის კითხვებისათვის ტრიბუნასთან გამოსული მოქმედი და ყოფილი მინისტრები არ გაჩერებულან, არც პრემიერს უპასუხია შეკითხვებისათვის. მან საკუთარ გამოსვლაში ჩამოთვალა ის გამოწვევები, რაც გუნდის ახალ წევრს მოკლე ვადაში ექნება გადასაჭრელი. ყველას კარგად გახსოვთ, რა სისტემა ჩავიბარეთ ჩვენ 2012 წლის ბოლოს და რა მნიშვნელოვანი პროგრესი გვაქვს დღეს. და ბუნებრივია, ეს წარმატება უკავშირდება ქართულ ოცნებას, ჩვენს პოლიტიკურ გუნდს და დათო სერგეენკოს. ადამიანს, რომელმაც შეძლო ამ ძალიან რთული და მნიშვნელოვანი რეფორმების გატარება. განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, მე მსურს გამოვყო საყოველთაო ჯანდაცვის სისტემა. დათოს როლი არის კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ჩემი როგორც მრჩევლის, რომ ჩვენ შევძლოთ ერთობლივი ძალისხმევით იმ რეფორმების ეფექტური გატარება, რომელიც მე უკვე აღვნიშნე, და ამავე დროს ახალი რეფორმების დაგეგმა, რომელიც საქართველოში ჯანდაცვას და სოციალურ დაცვას გადაიყვანს სრულიად ახალ დონეზე და მიუახლოვებს მას ევროპულ სტანდარტებს. მინდა გითხრათ, რომ ის საკითხები, ეს დავალებები, ეს რეფორმები, რომელიც ექნება ქალბატონ ეკას, როგორც ახალ მინისტრს გასატარებელი, არის საკმაოდ რთული და საკმაოდ ბევრ გამოწვევასთან იქნება დაკავშირებული. აქედან გამომდინარე, მას აქვს ჩვენი სრული პოლიტიკური მხარდაჭერა. ვადები მოკლეა, როგორც პრემიერი ამბობს, თუმცა ზუსტი თარიღები საჯაროდ გუშინ არ თქმულა. ამ მოკლე ვადებში ახალი მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე რამდენიმე გამოწვევას უნდა გაუმკლავდეს. პასუხისმგებლობები მას ნამდვილად გაეზარდა, ვიდრე საჩხერის საავადმყოფოში ჰქონდა. სხვათა შორის, საჩხერის საავადმყოფოშიც პირადად დავით სერგეენკომ წარადგინა. ეკატერინე ტიკარაძე საჩხერის საავადმყოფოში 2009 წლიდან მუშაობდა, როგორც მოწვეული კონსულტანტი, მანამდე კი სწავლობდა და მუშაობდა გერმანიის ერთ-ერთ წამყვან კლინიკაში. LinkedIn-ის პროფայლის მიხედვით ის გერმანულ დენაუ უნივერსიტეტ კრემსის კურსდამთავრებულია. ეთერიდან კი მხოლოდ წარმატება შემიძლია უსურო მასაც და ამ ქვეყანასაც ძალიან სჭირდება ეს. ჩვენი შემდგომი ეტაპი ისახავს მეორე ფაზის განხორციელებას, რომელიც გულისხმობს მეტად ეფექტურ და მიზნობრივ მართვას. რა თქმა უნდა, ჩვენთვის პრიორიტეტულად რჩება ჯანდაცვაში ისეთი საკითხები, როგორიც არის პაციენტის უფლებების დაცვა, მკურნალობის მაღალი ხარისხი. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ფარმაცევტული ბაზრის იმგვარად მოწესრიგება, რომ ჩვენი მოქალაქეებისთვის ხელმისაწვდომი გახდეს მაღალხარისხიანი მედიკამენტები, ასევე მთელი რიგი პრობლემები დაკავშირებული სოციალურ სფეროსთან, დევნილებთან დაკავშირებით და შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით ჩვენთვის კვლავ რჩება დიდ გამოწვევად. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, რომ არც ერთი საკითხი და არც ერთი პრობლემა არ დარჩეს ჩვენი ყურადღების მიღმა. მოკლედ ასე, დღეიდან ახალი სისხლი მთავრობაში ეკატერინე ტიკარაძე იქნება, კიდევ ერთი ქალი შეემატა სამთავრობო გუნდს და ამბობენ ქალების დომინაცია კიდევ უფრო თვალშისაცემი გახდებაო. მოკლედ წარმატებები, შედეგებიც უკეთესი გვინდა და რატომაც არა, ვიყოთ ბევრი ქალები. და კიდევ ერთი უაპელაციოდ კარგი ამბები ბიზნეს სიახლეებზე ვიდრე გადავალთ. ქართულმა სამეცნიერო მხატვრულ დოკუმენტურმა ფილმმა საქართველოს ღვინის სამშობლო საფრანგეთში წარმატებას მიაღწია. მარსელში გამართულ ფოტოგრაფიისა და კინემატოგრაფიის ფესტივალზე, ამ ფესტივალის პარტნიორთა მიერ დაწესებული მეცნიერებებისა და კულტურის სპეციალური პრიზი მიიღო ქართულმა ფილმმა. ეს პრიზი ტრადიციულად ფრანგულ ან უცხოურ ფილმს გადაეცემა, რომელიც ღვინის და ვაზის მემკვიდრეობის კულტურულ და მეცნიერულ მიდგომას ან მეთოდს წარმოაჩენს. ფილმი საქართველო ღვინის სამშობლო ეძღვნება იმ საერთაშორისო სამეცნიერო კვლევას, რომელმაც ისტორიული აღმოჩენა გააკეთა და მეცნიერულად დაასაბუთა, რომ სწორედ საქართველოა ღვინის სამშობლო და 8000 წლის წინ სწორედ ჩვენს ქვეყანაში დაიწყო ღვინის პირველი წარმოება, რაც უწყვეტად გაგრძელდა თანამედროვეობამდე. ასევე ფილმი ასახავს 2017 წელს ღვინის ცივილიზაციის ცენტრში გამართულ ექსპოზიციას საქართველო მეღვინეობის საკვანი, სადაც საქართველოს საერთაშორისო მასშტაბით აღიარებული მეღვინეობის სამშობლოდ იყო. 2017 წლის 13 ნოემბერს შტატების მეცნიერთა ეროვნული აკადემიის სამეცნიერო ჟურნალშიც გამოქვეყნდა სტატია სახელწოდებით საქართველოს ადრეული ნეოლითური ღვინო სამხრეთ კავკასიიდან. მასში საუბარია მეღვინეობის უძველეს კვალზე, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე აღმოჩენილი და საიდანაც ის მთელ მსოფლიოში გავრცელდა. ამ სტატიას კი საფუძვლად ქართველი და უცხოელი მეცნიერების 4 წლიანი სამეცნიერო მუშაობა დაედო. ასოციაციის ქართული ღვინო ინიციატივით და საქართველოს მთავრობის მხარდაჭერით ეს სამეცნიერო პროექტი 2014 წლიდან ღვინის ეროვნული სააგენტოს მიერ არის ნახელმძღვანელები. საერთაშორისო მულტიდისციპლინურულ პროექტში კი ქართულ მეცნიერებთან ერთად ჩართულები არიან მათ შორის პენსილვანიის, მილანის, მონპელეის, ტორონტოს უნივერსიტეტების, ისრაელის ინსტიტუტისა და სხვა აგრარული და ეროვნული ინსტიტუტების თანამშრომლები. მეცნიერ მხატვრულ დოკუმენტური ფილმი გადაღებული არის სამინისტროს, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს, ღვინის ეროვნული სააგენტოს და საქართველოს ინტელექტუალური საკუთრების სააგენტოს მხარდაჭერით. ეს 40 წუთიანი ფილმის რეჟისორი კი ალექსანდრე გაბუნია გახლავთ. გადაღებების სხვათა შორის სხვადასხვა დროს საქართველოსა და შეერთებულ შტატებში, იტალიასა და საფრანგეთში მიმდინარეობდა და გადაღებულია სტუდია სინემანის ფილმის ბაზაზე. მე მინდა მიულოცო ამ ფილმის შემქმნელებს ეს წარმატება და კიდევ ბევრი წარმატება უსურვოთ როგორც ფილმის ავტორებს, ისევე ქართულ ღვინოს. ახლა კი ბიზნეს სიახლეები. პარლამენტი სახელმწიფო საწარმოების მართვის ეფექტიანობას შეისწავლის. სოფლის მეურნეობის წილი მთლიან შიდა პროდუქტში კი 7.7%-ამდე შემცირდა. ტექნოლოგიური უნივერსიტეტისათვის გამიზნულ შენობაში სასტუმრო ნოემბერში უნდა გაიხსნას. ირა პლატფორმა ინფრასტრუქტურის დარგში არსებული გამოწვევებისა და სიახლეებისათვის საქართველოს ბანკის და ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციის ორგანიზებით გუშინ ფორუმი შედგა. გალტენტაგარტის წინასწარი პროგნოზით მომდევნო 3 წლის განმავლობაში სამშენებლო სექტორი დაახლოებით 6-დან 8%-ამდე უნდა გაიზარდოს. ორგანიზაციაში იმასაც განმარტავენ, რომ 2014-17 წლების განმავლობაში დარგი სწრაფად იზრდებოდა და ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის ფაქტიურად მეოთხედი სწორედ სამშენებლო სფეროზე მოდიოდა. გასული წლის მეოთხე კვარტლიდან კი შემცირებაა ამ მიმართულებით, რომლის მთავარ მიზეზადაც პიპის გასადენის მშენებლობის დასრულება დასახელდა. თავის მხრივ საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილემ სექტორის მნიშვნელობაზე ისაუბრა გუშინდელი პრეზენტაციისას. დარგს რაც გამოწვევები აქვს ამ ეტაპზე, ეს არის მშენებლობის ახალი სამშენებლო კოდექსი, რეგულაციები, ნებართვების გამკაცრება, უსაფრთხოების და ხარისხის კონტროლი მშენებლობაში, რაც ხარჯიანია დარგისთვის. ამ ეტაპზე ვფიქრობთ, რომ დაახლოებით 6-8%-ით ზრდა იქნება მშენებლობის სექტორში მომავალ 2-3 წელიწადში, თუმცა არც იმას არ გამოვრიცხავთ, რომ უფრო სწრაფად გაიზარდოს დარგი, ეს დამოკიდებული იქნება ახალი პროექტების ინიცირებაზე, მშენებლობის აქტიურ ფაზაში შესვლაზე. მშენებლობის სექტორი საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის თითქმის 10%-ს აღწევს, ბრუნვა კი 7 მილიარდ ლარს აღემატება, რაც ნიშნავს, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი არის ქვეყნის ეკონომიკური სიძლიერის. ინფრასტრუქტურის ძლიერი და გამართული მუშაობა საწინდარია იმისა, რომ მნიშვნელოვანი დარგები ქვეყნისა ძალიან გამართულად მუშაობენ. გასულ კვირას კენკროვანი ხილი საქართველოსა და რუსეთის გარდა რეგიონის ყველა ქვეყანაში გაიართა. ამასთან დაკავშირებით ის დროითის მიერ გავრცელებულ რეგიონის ბაზრის კვლევაში არის ინფორმაცია მითითებული. ამ მონაცემების მიხედვით იქიდან გამომდინარე, რომ ქვეყანაში ბაღის მარწყვის სეზონი დასრულდა, მწარმოებლებმა პროდუქტი 20%-ით გააძვირეს. შესაბამისად, 1 კილოგრამი ბაღის მარწყვის ღირებულება საშუალოდ $1.26-დან $3.39-მდე მერყეობდა. რაც შეეხება ჟოლოს, გასული კვირის მდგომარეობით 1 კილოგრამი პროდუქტი $1.83 იყო, ხოლო წითელი მოცხარის ფასი $2.56-მდე იყო. რუსეთში კენკროვანი ხილის ფასი მხოლოდ ქვეყნის დასავლეთ ნაწილში შემცირდა და 1 კილოგრამის ღირებულებამ საშუალოდ 1.5-დან $2-მდე და 32 ცენტამდე შეადგინა ფასი, თუმცა რუსეთის ბაზარზე ჩრდილოეთის ტერიტორიიდან შეთავაზებული პროდუქტი ჭარბობდა, რომლის ფასმაც $2.79 დააფიქსირა. რაც შეეხება იმპორტირებულ პროდუქტს, საშუალოდ $2.63-დან $4.18-მდე მერყეობდა ფასი. რეგიონის ქვეყნებს შორის წითელი მოცხარის ფასი ყველაზე მეტად ტაჯიკეთსა და უზბეკეთში შემცირდა. ტაჯიკეთში პროდუქტი მაგალითად საშუალოდ $1.5-დან $1.38-მდე იყო, უზბეკეთში კი $1.29-დან $1.53-მდე ფასობდა. ნავთობიმპორტიორთა კავშირის ინფორმაციით 2019 წლის იანვარ-მაისის თვეების განმავლობაში საქართველოში ბენზინის და დიზელის საწვავის იმპორტმა 404,200 ტონა შეადგინა, რაც 25,700 ტონით ნაკლებია 2018 წლის იმავე პერიოდის მაჩვენებლებს თუ დავადარებთ. მათ შორის 2019 წლის იანვარ-მაისის თვეებში ბენზინის საწვავის იმპორტმა შეადგინა 215,400 ტონა, მატება გასული წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით არის 6,800 ტონა. ხოლო დიზელის საწვავის იმპორტმა 188,800 ტონა შეადგინა, კლება გასული წლის იმავე პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით 32,500 ტონაა. და აქვე ისევ ნავთობის მიმართულებით სიახლეები, რაც შეეხება უმსხვილეს იმპორტიორ ქვეყნებს, 5 თვის განმავლობაში ბენზინისა და დიზელის საწვავის იმპორტის ყველაზე დიდი მოცულობა განხორციელებული არის რუსეთიდან და 136,000 ტონა შეადგინა. ეს მთლიანი იმპორტის 33.6%-ია. მას შემდეგ უკვე მოყვებიან რუმინეთი 25.1%-ით, აზერბაიჯანი მთლიანი იმპორტის 19.1%-ს იკავებს, ბულგარეთი 9.5%-ს და თურქმენეთის შემთხვევაში 8% ფიქსირდება, საბერძნეთს 4.4% ერგო და ასე შემდეგ. ბენზინისა და დიზელის საწვავის იმპორტის კლება კი განპირობებულია დიზელის საწვავის იმპორტის კლებით, კერძოდ 5 თვის განმავლობაში დიზელის საწვავის იმპორტი გასული წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით 32,500 ტონით არის შემცირებული. როგორ განვითარდება ბათუმის საერთაშორისო აეროპორტი მომავალი 10 წლის განმავლობაში, მას შემდეგ გახდება ცნობილი, რაც აეროპორტის ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა ჩატარდება. ამ კვლევის ფარგლებში დეტალურად შეისწავლიან ბათუმის აეროპორტის ინფრასტრუქტურას, რათა განხორციელდეს მოკლევადიანი და გრძელვადიანი განვითარების გეგმების შემუშავება. საქართველოს აეროპორტების გაერთიანებას საკონსულტაციო მომსახურებას საერთაშორისო საკონსულტაციო კომპანია TH Airport Consulting-ი გაუწევს. შესაბამის დოკუმენტს ხელი საქართველოს აეროპორტების გაერთიანების დირექტორმა და TH Airport Consulting-ის დირექტორმა მოაწერეს, რომელიც ამავე დროს ბათუმის აეროპორტის განვითარების ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევის ხელმძღვანელიც იქნება. დაცული ტერიტორიების სააგენტო თანამედროვე ეკოტურისტული პროდუქტების დანერგვაზე მუშაობს. სააგენტოს საერთაშორისო ურთიერთობების და პროექტების მართვის სამსახურის უფროსმა ტურიზმის და მასპინძლობის მეოთხე კონფერენციაზე ტურიზმის განვითარებაში ეკოტურიზმის როლზე ისაუბრა. თამარ ხიმშიაშვილი ამბობს, რომ დაცული ტერიტორიების მიერ რეგიონებში შექმნილ ეკონომიკური სარგებელი მნიშვნელოვანია. მან გამოსვლისას მიმოიხილა ეკოტურიზმის განვითარების კუთხით დაცულ ტერიტორიებზე მიმდინარე და სამომავლო ინფრასტრუქტურული პროექტებიც. სააგენტოს მიერ შემუშავებული პოლიტიკის შესაბამისად რეგიონებში ვითარდება სოფლები და ადგილობრივი მოსახლეობა სულ უფრო მეტად ერთვება ტურიზმის სექტორში. ამ კონფერენციაზე 4 პანელური დისკუსია იყო ჯამში გამართული, საუბარი შედგა ტურიზმის და მასპინძლობის სფეროში არსებულ გამოწვევებზე და შესაძლებლობებზე. ჩუღურეთის რაიონში 9 ძმის ქუჩაზე ახალი თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი მრავალფუნქციური დასასვენებელი სივრცე უნდა მოეწყოს, საპროექტო სამუშაოები კი დასრულებულია. რეკრეაციული სივრცის მოსაწყობად ტენდერი მალე გამოცხადდება. სამუშაოების ფარგლებში ტერიტორიაზე საბავშვო ზონა, საბაღე სკამები, ურნები, დასასვენებელი ადგილები და საჩრდილოებლები უნდა განთავსდეს. ასევე მოეწყობა გარეგანათების სისტემა, საფეხმავლო ბილიკი, მოპირკეთდება ფილებით და ტერიტორია ყველა საჭირო ინვენტარით აღიჭურვება. ამ პროექტის თანახმად დასასვენებელი სივრცე ასევე უსაფრთხოების მოაჯირებით იქნება შემოფარგლული. მთავრობის დადგენილებით იაკობ გოგებაშვილის სახელობის თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტს რეაბილიტაცია ჩაუტარდება. სასწავლო დაწესებულებაში განმარტავენ, რომ სარეაბილიტაციო სამუშაოები უნივერსიტეტს პირველი სასწავლო კორპუსში განხორციელდება და ინფრასტრუქტურული პროექტის ფარგლებში დაგეგმილი არის კორპუსის ლიფტით აღჭურვაც და აუდიტორიების კეთილმოწყობაც, ტექნიკური ბაზით უზრუნველყოფასთან ერთად ადაპტირებული გარემოს შექმნა და ასე შემდეგ სხვადასხვა კრიტერიუმების დაკმაყოფილება. თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის რეაბილიტაცია ჯამში ორ ეტაპად უნდა ჩატარდეს. პირველი ეტაპი 2019 წლის ბოლოს, მეორე ეტაპი კი 2020 წელს დასრულდება. მთავრობის მიერ გამოყოფილი თანხის პარალელურად სამუშაოების ნაწილს საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინფრასტრუქტურის განვითარების სააგენტო დააფინანსებს. გურჯაანის მუნიციპალიტეტის საკრებულომ კი სოფელ ახაშნის და იმ ნაწილის განაშენიანების გეგმა დაამტკიცა, რომელსაც რეაბილიტაცია უნდა ჩაუტარდეს. ახაშენში უახლოეს მომავალში კომპანია M კვადრატი ევროსტანდარტების შესაბამის სასტუმრო ტურისტულ კომპლექსს ააშენებს. პროექტი M კვადრატ ჰოსპიტალიტის წარმომადგენლებმა დეპუტატებს დეტალურად გააცნეს. სასტუმრო კომპლექსს ჯამში 60 კომფორტული სასტუმრო ნომერი უნდა ჰქონდეს, 30 ვილა, ქართული ტრადიციული და უცხოური რესტორნები, ღვინის მარანი, სპა, ცენტრი და 7 ჰექტარზე გაშენებული ვენახი. თანამედროვე სამყაროში სულ უფრო მეტი ტანსაცმლის, ფეხსაცმლის და ავეჯის მწარმოებელი კომპანია ცდილობს, რომ ოკეანიდან მოპოვებული ნარჩენების გამოყენებით დამზადოს პროდუქცია, მათ შორის ერთ-ერთი პირველი გერმანული ტრანსნაციონალური კომპანია Adidas-ია, რომელმაც გასულ წელს ოკეანეში გადაყრილი პლასტიკური ნარჩენებით დამზადებული მილიონი წყვილი ფეხსაცმელი გაყიდა. ტენდენცია მზარდია, პარალელურად კი მცირდება პლასტიკური ნარჩენები სამყაროში და ეს წინ პოზიტიური ნაბიჯია გარემოს ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესებისათვის. სად და როგორ მზადდება ტანსაცმელი და ფეხსაცმელი ნარჩენებისგან და რომელი კომპანიებია ჩართული დედამიწის გადარჩენის პროცესში. ნახოთ მარიამ ადამიას სიუჟეტი. შეზღუდული რესურსები და დაბინძურებული გარემო, ის რაც დღეს დედამიწას ყველაზე მეტად ადარდებს. ცალკეული ინდივიდები და სხვადასხვა კომპანიები ცდილობენ ამ პრობლემას თავიანთი ხერხებით ებრძოლონ. მათ შორისაა Adidas-ი, Nike და Veja, რომლებიც ოკეანეებიდან ამოღებული და გადამუშავებული პლასტიკური ნარჩენებისგან ფეხსაცმელებს ამზადებენ. ექსპერტები ვარაუდობენ, რომ 2050 წლისთვის ოკეანეში იმაზე გაცილებით მეტი პლასტიკური ბოთლი იქნება, ვიდრე თევზია. ამ პრობლემის მოგვარებაში კი განსაკუთრებით აქტიურად ინდოეთი ჩაერთო, სადაც სპეციალური ქარხანა ფუნქციონირებს და ყოველდღიურად 26,000 პლასტიკური ნარჩენის გენერირებას ახდენენ და 2 მილიონამდე ამუშავებენ. ხოლო საბოლოოდ მათგან ტანსაცმელი, ფეხსაცმელი და საყოფაცხოვრებო ნივთები მზადდება. სპორტული ბრენდები 2024 წლისთვის პირობას დებენ, რომ ნივთების წარმოებაში მხოლოდ პლასტიკურ ნარჩენებს გამოიყენებენ. დღევანდელი მონაცემებით Adidas 5 მილიონი წყვილი ფეხსაცმელი აქვს დამზადებული ერთი წლის განმავლობაში და ამბობენ, რომ ეს არის მარკეტინგული გათვლა, თუმცა მთავარი არის ის ფაქტი, რომ მოსახლეობა ერთვება კამპანიაში და ყველა ერთად ცდილობს ეკოლოგიური კატასტროფის თავიდან აცილებას. ბრენდმა ოკეანედან მოპოვებული ნარჩენებით გარდა ფეხსაცმლისა ყველაზე უჩვეულო საცურაო კოსტიუმიც შექმნა და ხაზი გაუსვა, რომ ზუსტად ერთი ნაბიჯია დაბინძურებიდან სუფთა ოკეანემდე. ეს ყველაფერი კი ინდოეთში სპეციალურად პლასტიკური ნარჩენების გადამამუშავებელ ქარხანაში მზადდება. გარდა სპორტული ბრენდებისა, მსოფლიოს უმსხვილესი ტანსაცმლის მწარმოებელი კომპანიებიც იზიარებენ სოციალურ პასუხისმგებლობას და პროდუქციას გადამუშავებული ნარჩენებისგან ამზადებენ. პლასმასის ბოთლები, ტექსტილის ინდუსტრიიდან შემორჩენილი ბამბა და გადამუშავებული პოლიესტერი. მათ კომპანიები მეორე ცხოვრებას აწყებინებენ და იქმნება სხვადასხვა ქსოვილი სეზონისა და გამოყენების მიხედვით. ამბობენ, რომ საშუალოდ 3 პლასმასის ბოთლია საჭირო იმისათვის, რომ ერთი წყვილი ბოტასი შეიქმნას. ბოტასები კი როგორც ჩანს ცუდი არ არის, იმიტომ რომ მათზე მოთხოვნა ყოველწლიურად იზრდება. ახლა ახლა კი დრო ის, რომ ამიტის პროგნოზს ჩავხედოთ, გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ამიტი გამპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით გრილი და სამხრეთიდან გადმონაცვლებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დროგამოშეკით ღრუბლიანობის მომატება და ამავე დროს უმეტეს რაიონში იქნება წვიმა ელჭექის ფონზე, აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან სეტყვაც არის შესაძლებელი და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმა ელჭექით მოსალოდნელი და 31 გრადუსი დაფიქსირდება. იწვიმებს ბათუმსა და ქობულეთში, სადაც მაქსიმალური ტემპერატურა 30 გრადუსია ნავარაუდევი. ქუთაისში ასევე დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმას ელჭექით ელოდებიან და აქ მაქსიმუმ 34 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. ზუგდიდში 33 გრადუსი იქნება, ანაკლიაში 31 და ოზურგეთში 34. ყველგან აქ დღის მეორე ნახევარში ხანმოკლე წვიმას ელჭექით ვარაუდობენ, ისევე როგორც ონში, სადაც მაქსიმუმ 32 გრადუსი დაფიქსირდება და ანალოგიურად 32 გრადუსი და დღის მეორე ნახევარში წვიმაა მოსალოდნელი გორშიც. ცხინვალში 31 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა მოსალოდნელი, მარნეულში 33, რუსთავში 34 და ახალციხეში 31, ისევე როგორც ბორჯომში. ბაკურიაში 25 გრადუსი იქნება, ახალქალაქშიც 25 გრადუსამდე გათბება ტემპერატურა და სტეფანწმინდაში მხოლოდ 21 გრადუსი არის 19 ივნისს ნავარაუდევი. თელავში 33 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, თბილისს რაც შეეხება, აქაც 33 გრადუსი იქნება დედაქალაქში მაქსიმუმ ტემპერატურა, დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, ხანმოკლე წვიმა ელჭექით მოსალოდნელი და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. აი ეს ამინდი გველოდება 19 ივნისს მთელი საქართველოს მასშტაბით და ეს არის ყველაზე უთხოვარი ინფორმაცია, რომელსაც გარემოს ეროვნული სააგენტო გვაწვდის. სხვათა შორის, მთელი კვირის განმავლობაში მცირე წვიმიანი დღეები იქნება, როგორც ამბობენ, შედარებით გრილ დღეებს უნდა ველოდოთ ამ შაბათამდე, ასე რომ სხვა დეტალური ინფორმაციისათვის საქმიანი დილის შემდეგ კოლაჟებს უნდა მიადევნოთ თვალი და გრძელვადიანი ამინდის პროგნოზს აუცილებლად წარმოგიდგენთ. ახლა მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება, იქამდე ფრენების განრიგს გადავხედოთ და რამდენიმე წუთში ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო თემებზე. იტალიის კუნძულ სარდინიაზე ევროპის ყოველწლიური საავიაციო ფორუმი Connect 2019 შედგა. კალერიაზე მიმდინარე რიგით მე-16 ფორუმში მონაწილეობა 65 ავიაკომპანიის და 250 აეროპორტის 600-ზე მეტი წარმომადგენელი იღებდა. საქართველოდან ამ ფორუმში საქართველოს აეროპორტების გაერთიანება და ასევე ქართული ავიაკომპანია MyWay Airlines იყვნენ წარმოდგენილები. საქართველოს აეროპორტების გაერთიანების დირექტორის გიორგი ჩოგოვაძის განცხადებით, მსგავსი ფორუმები საავიაციო ინდუსტრიის ერთ-ერთი მთავარი მოვლენაა, თუმცა მას არ განუმარტავს თუ რა შედეგები დაბრუნდნენ საქართველოში. ამას კი მარიამ ადამია უკვე მასთან ერთად გაარკვევს საქმიანი დილის მაყურებლისათვის. მოგესალმებით მარიამ, დილამშვიდობისა, მოგესალმებით ბატონო. დილამშვიდობისა. გარდა Connect 2019-ის შედეგების, ასევე უნდა მოვიკითხოთ რაინიერთან მოლაპარაკების მორიგი რაუნდის შესახებაც. შეგახსენებთ, რომ აპრილში გიორგი ჩოგოვაძემ BMG-სთან განაცხადა, რომ სავარაუდოდ 2020 წლისთვის ირლანდიური კომპანია საქართველოში შემოვა და სხვადასხვა მიმართულებით რეგულარულ პირდაპირ რეისებს დაიწყებს. რამდენად გამართლდა მოლოდინები, როგორია იანვარ-მაისის სტატისტიკა მგზავრთა გადაყვანის მიმართულებით და რა სიახლეებს უნდა ველოდოთ უახლოეს მომავალში საქართველოში. მოკლედ, საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ხელმძღვანელი გიორგი ჩოგოვაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. დილამშვიდობისა, მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში დავიწყოთ Connect 2019-ით. რამდენად მნიშვნელოვანი სტრატეგიული ნაბიჯები გადაიდგა საქართველოსთვის, რა მოლოდინები გვაქვს, არის თუ არა მოსალოდნელი, რომ უახლოეს მომავალში საქართველოს ბაზარზე ახალი ავიაკომპანიები გამოჩნდნენ და რატომ იყო ფორუმი ზოგადად ჩვენთვის მნიშვნელოვანი? მადლობა მოწვევისათვის. ზოგადად Connect-ი არის ერთ-ერთი იმ ღონისძიებათაგანი, რომელიც ყოველწლიურად იმართება და გაერთიანებს სხვადასხვა ავიაკომპანიებს. ეს არის შეხვედრის პლატფორმა და რადგან საქართველოსთვის მნიშვნელოვანი ახალი ავიაკომპანიების მოზიდვა და აეროპორტების გაერთიანების ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია სწორედ ეს გახლავთ, რომ დავაინტერესოთ ავიაკომპანიები საქართველოში არსებული სამივე საერთაშორისო აეროპორტით. ჩვენ, რა თქმა უნდა, რეგულარულად ვიღებთ მონაწილეობას მსგავს პლატფორმებზე. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ქუთაისისთვის შევქმნით სპეციალური სტრატეგია, რომელიც გულისხმობს, რომ ქუთაისი არა მარტო ტურისტების შემოსვლის წერტილი უნდა იყოს საქართველოში და დაბალბიუჯეტიანი ფრენების საშუალება არა მარტო ტურისტებს უნდა ეძლეოდეთ, ამავდროულად ჩვენ თანამოქალაქეებს და რაც კიდევ უფრო საინტერესოა, რეგიონის ქვეყნების სხვადასხვა მოქალაქეს, მაგალითად აზერბაიჯანის, სომხეთის, აღმოსავლეთ თურქეთის და ჩრდილოეთ რუსეთის მოქალაქეებს უფრო მეტი საშუალება ეძლევათ, რომ იფრინონ ევროპის მიმართულებით შედარებით დაბალ ფასად და ამავდროულად გეოგრაფიულად მათთვის ქუთაისი შეიძლება იყოს ყველაზე ახლო წერტილი იმისათვის, რომ წვდომა გქონდეთ დიდი რაოდენობით დაბალბიუჯეტიან რეისთან. ამ შემთხვევაში საქართველოდან უკვე 2019 წელს 27 სხვადასხვა ევროპული ქალაქის მიმართულებით დაფრინავს უკვე პირდაპირ რეისები ქუთაისიდან. სწორედ ეს სტრატეგია კიდევ უფრო რომ გავაღრმავოთ და შესაბამისად მეტი ეკონომიკური, პოლიტიკური შედეგი და ბენეფიტი დადგეს ქვეყნისათვის, ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ დაემატოს რეისები ყველა მიმართულებით, მათ შორის რა თქმა უნდა ქუთაისის მიმართულებით და ქუთაისს ექნება სწორედ ეს სტრატეგია, რომ ქუთაისი არის ყველაზე ახლო წერტილი იმისათვის, რომ ევროპაში გაემგზავროთ დაბალბიუჯეტიანი რეისები. რას ველოდებით, ანუ ახალი ავიაკომპანიების შემოსვლასთან დაკავშირებით მაინტერესებს და რა ინიერზე მინდა კიდე გკითხოთ, თქვენ აპრილში ჩვენთან განაცხადეთ, რომ 2020 წლისთვის შემოვა ახალი ავიაკომპანია ქართულ ბაზარზე და აპრილში გქონდათ ზუსტად შეხვედრა კომპანიის წარმომადგენლებთან, თუ არ ვცდები, გერმანიაში. რა გადაწყვეტილებით ჩამოხვედით, ვის შეხვდით და რას ველოდებით? Ryanair-თან ყველა მთავრობა, ყველა მინისტრი აწარმოებდა გარკვეულების მოლაპარაკებას, იმიტომ რომ Ryanair-ი დღეს არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ავიაკომპანია, გაუკვირდება მაყურებელს, ეს არ არის უკვე ყველაზე დიდი დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია, ეს მეექვსე ადგილზეა მგზავრთა გადაყვანის მიხედვით მსოფლიოს მასშტაბით, ევროპაში რა თქმა უნდა გამოკვეთილად პირველ ადგილზეა. შესაბამისად, ეს ინტერესი ლოგიკურია და ჩვენც რა თქმა უნდა დავიწყეთ ახალი ეტაპი ამ ავიაკომპანიასთან ურთიერთობის და მოლაპარაკებების საშუალებას, იმის თქმის საშუალებას, რომ თვითონ მოლაპარაკებები კარგად მიმდინარეობს, გვაძლევს ის, რომ ჩვენ რადიკალურად გავაუმჯობესეთ ის პირობა, რაზეც Ryanair-ი დღეს თანახმაა. თუ შარშან და წინა წლებში ისინი ბევრად უფრო დიდი მოთხოვნები ჰქონდათ სახელმწიფოს მიმართ, ეს მოთხოვნები ბევრად უფრო შემცირებულია. თანხაში შემცირდა თუ თანხები გამოაკლდა საერთოდ? თანხაშიც შემცირდა, იმიტომ რომ ზოგადად ჩვენმა ქვეყანა ბოლო წლებში აჩვენა, რომ ეს არის საინტერესო მიმართულება, ტურისტული მიმართულება ამ შემთხვევაში და ეს რა თქმა უნდა ბიზნეს ინტერესს უფრო აღვივებს კომერციულ ინტერესს და ნაკლები ჭირდება სახელმწიფოს. რჩება მოთხოვნა, რომელიც სახელმწიფოსგან თანადაფინანსებას გულისხმობს მგზავრების მიმართულებით, კონკრეტული ვთქვათ კვოტები იყო მაშინ დასახელებული და კონკრეტული თანხები. ამ ნაწილში მაინც რჩება ინტერესი. მარკეტინგული მხარდაჭერა, რა თქმა უნდა, ჭირდება ფაქტურად ყველა დაბალბიუჯეტიან ავიაკომპანიას. მარკეტინგული მხარდაჭერით სარგებლობს Wizz-იც, მარკეტინგულ მხარდაჭერაზე გვესაუბრება, რა თქმა უნდა, Ryanair-იც, თუმცა როგორც უკვე აღნიშნე, წინა წლებთან შედარებით ეს რამოდენიმეჯერ უფრო გაიაფებულია ასე. ბატონ გიორგი, თუ არსებობს გათვლები დაახლოებით Ryanair-ის შემოსვლის შემდეგ, ვთქვათ, რა მოცულობის მგზავრთნაკადის გადაყვანაზე შეიძლება გქონდეს მას, ვთქვათ, პრეტენზია, როგორ შეიძლება ბაზარი განაწილდეს, აი ამ მიმართულებით მათ თუ აქვთ გათვლები და თქვენ რა გათვლები გაქვთ ამასთან დაკავშირებით? თუმცა Ryanair-ის მოლაპარაკებებს რო დაუბრუნდეთ, ეს ინტერესი ბოლო ხანში გამოიწვია ინფორმაციის კიდევ ერთხელ გავრცელებამ, თუმცა ჩვენ ყოველთვის თავს ვიკავებთ და ფრთხილად ვდგებოდით ამ საკითხს, თვითონ პარტნიორთან მიმართებაშიც არ არის სწორი, სანამ ეს ხელშეკრულება არ შედგება ამაზე საუბარი და თქვენ შეკითხვას რო გავცე პასუხი ნებისმიერ ავიაკომპანიასთან მოლაპარაკებაზე, რა თქმა უნდა, ისინი თუ არის სახელმწიფოს მხრიდან მინიმალური თანამონაწილეობა გარკვეულ ტიპის ხარჯებში, მაგალითად მარკეტინგის მიმართულებით, ისინი რა თქმა უნდა ხელშეკრულებას ვალდებულებით იწერება ის ვალდებულება, რა ვალდებულებას იღებს ავიაკომპანია, ამ შემთხვევაში იქნება ეს ვიზიარი, Ryanair-ი თუ სხვა რომელიც ბევრი. ვიზიარის განვითარების გეგმებზეც მინდა კითხოთ, რას აპირებთ და რატო გადავადდა დაანონსებული 6 ახალი მიმართულება, რომელიც აგვისტოში უნდა განხორციელებულიყო და სექტემბერში გადაინაცვლა. კარგია რომ ახსენეთ ვიზიარი. ვიზიარი არის ჩვენი ძალიან კარგი პარტნიორი. მათ 2012 წელს დაიწყეს ერთი რეისით და წელს უკვე 27 რეისზე ავლენ. და მაყურებელმაც მინდა იცოდეს, რომ ჩვენ არ ვეძებთ ერთი ავიაკომპანიის მეორეთი ჩანაცვლების რაიმე გეგმას. ეს არის პირიქით, ეს არის ჩვენი ამოცანა და მიზანი გახავთ ვიზიართან კიდევ უფრო გაღრმავება თანამშრომლობის, მაგრამ ამავდროულად, რა თქმა უნდა, საქართველოს ჭირდება სხვა ავიაკომპანიების და ეს ვიზიართან მიმართებაში არანაირ უხერხულობას არ იწვევს. პირიქით, როგორც უკვე აღვნიშნე, ჩვენ ვიზიართან ვაგრძელებთ მუშაობას იმისათვის, რომ უფრო მეტად გავუფართოვოთ ჩვენი თანამშრომლობა. რაც შეეხება 6 დაანონსებულ ახალ მიმართულებას, რომელიც მესამე ბაზით, ანუ მესამე საჰაერო ხომალდის საქართველოში ბაზირებით დაიწყება. თავიდან დაანონსდა, რომ ეს იქნებოდა აგვისტოში და გადაიდო 10 სექტემბრამდე. ამის მიზეზი გახდათ ის, რომ ავიაკომპანიამ საჰაერო ხომალდის წარმოებამ ოდნავ დაუგვიანა ვიზიარს ამ საჰაერო ხომალდების მიწოდება, შესაბამისად ამ პერიოდში, ამ ერთი თვის განმავლობაში მათ ფიზიკურად არ ყავდათ საჰაერო ხომალდი, რომ დაეწყოთ ეს რეისები, თუმცა 10 სექტემბრიდან ეს რეისები, რა თქმა უნდა, დაიწყება და ჩვენ თანამოქალაქეებს 6 ახალი ევროპული მიმართულებით ექნებათ საშუალება, რომ იფრინონ. რაც შეეხება სტატისტიკას, იანვარ-მაისის მონაცემებით ჩანს, რომ ზრდა გვაქვს თითქმის ყველა აეროპორტში, ამიტომ მაინტერესებს, რამდენად არის მზად აეროპორტები, რომ მიიღონ დიდი რაოდენობის ტურისტული ნაკადები. აქვე მინდა გკითხოთ ბათუმის აეროპორტზე გამოცხადდა ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა, რომელიც 10 წლიან გეგმას დადებს. პარალელურად აჭარის მთავრობამ რამდენიმე კვირის წინ განაცხადა, რომ ახალი აეროპორტის მშენებლობა უნდა დაიწყოს ბათუმში, ხოლო ამ დროს ტავი აცხადებს, რომ ოქტომბერში უკვე უნდა დაიწყოს არსებულის გაფართოება. ანუ რა ხდება ბათუმში? ახალი აეროპორტს მივიღებთ თუ არსებულს ვაფართოვებთ თუ ორივე ერთად შეიძლება რომ მოხდეს? პირველ რიგში სწორედ ეს კვლევა გამოაჩენს, თუ როგორი მოლოდინები და როგორი ზრდის ტენდენცია შეიძლება ვივარაუდოთ ჩვენ ბათუმში, როგორია დღევანდელი მდგომარეობა მზავრების გამტარუნარიანობის მიხედვით და ეს არ არის ერთ კომპონენტზე დამოკიდებული, ეს არის რამოდენიმე კრიტიკული წერტილი, რომელიც განსაზღვრავს საერთოდ აეროპორტის ეგრეთ წოდებულ capacity-ს, ანუ იმ საშუალებას, რამდენი მგზავრის კომფორტულად გატარების საშუალება აქვს აეროპორტს. ამიტომ ამ კვლევის შედეგად გამოჩნდება, თუ როგორი პოტენციალი გააჩნია დღეს და როგორი პრობლემები აქვს დღეს ბათუმის აეროპორტს, როდის დადგება ის მომენტი, როდესაც ბათუმის აეროპორტი ფიზიკურად ვეღარ შეძლებს მგზავრების გატარებას, იმიტომ რომ ბათუმის აეროპორტის გარშემო ინფრასტრუქტურა საკმაოდ შეზღუდულია, თვითონ აეროპორტიც საკმაოდ შეზღუდულია, მას ერთი მხრიდან აქვს დაფრენის და აფრენის კურსი, გეოგრაფიიდან გამომდინარე და ადგილობრივი ლოკაციიდან გამომდინარე, შესაბამისად შეიძლება არ გამოვრიცხავთ, რომ დადგეს საჭიროება, რომ გაზრდილ ტურისტულ ნაკადებს, გაზრდილ მზავრ ნაკადს დაჭირდეს სხვა აეროპორტის დახმარება, ან საერთოდ სხვა აეროპორტის აშენება, თუმცა ეს არ მოხდება ერთ დღეში. რა თქმა უნდა, თუ გამოჩნდება, რომ ახლო წლების განმავლობაში საჭირო იქნება აეროპორტის დიდი გამტარუნარიანობა, რომელსაც დღევანდელი აეროპორტი ვერ შეძლებს, მაშინ იქნება ლაპარაკი, სადაც შეიძლება აეროპორტის როდის გვეცოდინება შედეგები ამ ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევის? თვენახევრის შემდეგ ჩვენ გვეცოდინება სრული დასკვნა, თუ როგორ შეიძლება განვითარდეს აეროპორტი. იეტა ასევე საერთაშორისო გაერთიანება გეგმავს, რომ სრული გეგმა გააკეთოს და სრული გათვლები გააკეთოს საქართველოს აეროპორტებთან დაკავშირებით. რას ელოდებით თქვენ, რა ინფორმაციების მიღებას ელოდებით ამ მოკვლევისაგან და თუ გქონდათ ამ თემაზე კონსულტაციები, რომ თქვენი ინტერესიც გაეთვალისწინებინათ მათ შორის ამ კვლევის ნაწილში, რომელსაც ისინი საქართველოსთან დაკავშირებით დატევენ? აიატასთან ჩვენ ორნაირი ტიპის ურთიერთობა გვაქვს. ერთი, რომ ისინი მონაწილეობას ღებულობენ იმ საფასო კვლევებში, რომელსაც ჩვენ რაღაცის დაკვეთა გვინდა საერთაშორისო ექსპერტების მიმართულებით, თუმცა ის ინფორმაცია, რაც თქვენი არხის საშუალებითაც გავრცელდა, რომ აიატა ახორციელებს გარკვეულ ტიპის კვლევებს, მათ ამ შემთხვევაში ჩვენი თანამონაწილეობა გახლავთ მხოლოდ სტატისტიკური ინფორმაციის მიწოდება. მინდა მაყურებელმა იცოდეს, რომ ეს არ არის ძალიან სიღრმისეული რღვევა, დაახლოებით 4-5 გვერდზე იქნება, მაგრამ თვალსაჩინოდ იქნება წარმოდგენილი ჩვენ ქვეყანაში ავიაციის მნიშვნელოვნებაზე და ის უფრო ინფოგრაფიკების სახით გადმოცემს. ინფრასტრუქტურული ნაწილია თუ მათ შორის აი მაგალითად ვინ უნდა ხელმძღვანელობდეს აეროპორტს პრივატიზების საჭიროებად გასწორს საკითხებს. რაღაცეებზე იმ კვლევაში, რომელიც თქვენი არხის საშუალებით გავრცელდა, არ იქნება. იქ იქნება დაახლოებით 4-5 გვერდიანი დოკუმენტი, რომელიც უფრო თვალსაჩინოდ გადმოცემს როგორია სტატისტიკა, როგორია ტენდენცია და ყველა ეს დანარჩენი მიმართულებით კვლევა იქნება თბილისის აეროპორტის, ბათუმის თუ სხვა მიმართულებით. აიატა-ს გააჩნია სპეციალური განყოფილება, აიატა კონსალტინგი, რომელიც იღებს ამ ბაზის კვლევებში მონაწილეობას და ხშირ შემთხვევაში საქართველოსშიც ჩატარებული აქვს სხვადასხვა კვლევა ავიაციის და აეროპორტების მიმართულებით. ზოგადად თუ დგას დღეს წესრიგში აეროპორტების პრივატიზების თემასთან დაკავშირებით რაიმე სახის ვთქვათ წინასწარი კვლევის გაკეთება, რომ დაანგარიშდეს რა უფრო მომგებიანი იქნება ქვეყნისათვის, ტურისტული ვთქვათ ნაკადების ზოგადად მგზავრობის ნაკადების ზრდისათვის, ან რამდენად შეიძლება რომ სახელმწიფოს ჩართულობით იყოს უფრო მეტი განვითარება. ამ მიმართულებით სახელმწიფო განიხილავს თუ არა პრივატიზაციის საკითხს? თქვენ მოგეხსენებათ, რომ საქართველოში არის სამი საერთაშორისო აეროპორტი, თბილისი და ბათუმი ამ შემთხვევაში ტავის ოპერირების ქვეშ არის და ეს ხელშეკრულება 2027 წლამდეა გაწერილი. შესაბამისად, დღეს კონკრეტულად რაიმე ტიპის პრივატიზაციაზე ლაპარაკი არ არის, არც ქუთაისის მიმართულებით, რომელიც ამ შემთხვევაში აეროპორტების გაერთიანება მართავს ქუთაისის აეროპორტს, თუმცა ჩვენ ღია ვართ ყოველთვის ესეთი საუბრებისთვის და თუ იქნება დაინტერესება ინვესტორების მხრიდან ქუთაისის აეროპორტზე, მაგალითად, ჩვენ შეგვიძლია რომ ამაზე ვისაუბროთ, თუმცა დღეს ესეთი კვლევა, რომელიც ჯობს, არ არის, იმიტომ რომ მსოფლიოში არსებობს სხვადასხვა მოდელი, არსებობს, როდესაც აბსოლუტურად სახელმწიფოს დაქვემდებარებაშია და უკვე ბევრია ესეთი შემთხვევა, როდესაც აბსოლუტურად პრივატიზებულია ავიაკომპანიებიც, აეროპორტებიც და მსგავსი ინფრასტრუქტურა. კახეთში მიმინოზე მინდა გკითხოთ, რა სიახლეები არის დაგეგმილი და არის თუ არა შესაძლებელი, რომ აეროპორტების გაერთიანების ბალანსზე გადმოვიდეს? შესაძლებლობები თეორიულად არის, თუმცა პრაქტიკულად არა, იმიტომ რომ ეს ამ აეროპორტს ჰყავს მფლობელი, ეს არის კერძო აეროპორტი. შესაბამისად, ჩვენ ამ აეროპორტის ყიდვაზე ან გაყიდვაზე არ ვსაუბრობთ. იყო ლაპარაკი და სამუშაო შეხვედრების რეჟიმში განიხილებოდა, ხომ არ შეიძლება რომ სახელმწიფოს დახმარებით, ამ შემთხვევაში აეროპორტების გაერთიანების დახმარებითაც მოხდეს გარკვეული ტიპის შიდა რეისების სუბსიდირება, მაგალითად თელავიდან ბათუმის მიმართულებით, თუმცა ამ აეროპორტს დღეს აქვს ინფრასტრუქტურული გაუმჯობესების საჭიროება, მათ შორის ასაფრენ-დასაფრენი ზოლის მიმართულებით და რახან ეს არის კერძო აეროპორტი, ჯერ კონკრეტული ხედვა მეპატრონისგან თუ როგორ უნდა მოხდეს ეს, როგორი უნდა იყოს ამაში ჩართულობა, თუნდაც ჩვენი ან ნებისმიერი სხვა სახელმწიფო უწყების, ჯერ საბოლოოდ არ არის განსაზღვრული და ესეთი სამუშაო შეხვედრები ჯერ კიდევ იმართება, თუმცა მოსახლეობამ უნდა იცოდეს, რომ ეს არ არის სახელმწიფოს ბალანსზე არსებული აეროპორტი, შესაბამისად სახელმწიფოს თუ არ მოიძებნება სწორი ფორმა, სახელმწიფოს რა თქმა უნდა გაუჭირდება კერძო კომპანიის ბალანსზე არსებული აეროდრომის. დღეს ზოგადად აეროპორტების გაერთიანებისათვის საქართველოში არსებული აეროპორტებიდან გამომდინარე იმ ზრდადი მგზავრთა ნაკადის გათვალისწინებითაც, იმ მოთხოვნების თქვათ მუდმივი მზრდადობის გათვალისწინებითაც, რაც ზოგადად არსებობს აეროპორტების მიმართულებით, მთავარი გამოწვევა თქვენთვის როგორც ხელმძღვანელისათვის რა რჩება? იმიტომ რომ ბევრი პროექტი არის დაანონსებული, ბევრ თემაზე ველოდებით პასუხს, მაგრამ ეს ყველაფერი მიმდინარეა. თქვენთვის რა არის ამოსავალი წერტილი, რომ აი რაღაცა კონკრეტული თარიღისათვის გინდათ რომ ეს იყოს მიღწეული საერთო სურათიდან გამომდინარე? ყველაზე მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ ჩვენ ბოლო წლებში საქართველომ რაც შეძლო, რომ ტენდენცია შექმნა, თან ზარდი ტენდენცია შეიქმნა მგზავრთნაკადის და მათ შორის, რა თქმა უნდა, ტურისტების მიმართულებით, ეს ტენდენცია უნდა გაიზარდოს და შენარჩუნებული იყოს ეს დის ტემპიც. ამისათვის მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი აეროპორტები ერთის მხრივ ოპერირების ნაწილში მზად იყვნენ მგზავრთნაკადის მისაღებად და ამავდროულად უფრო დიდ ჭრილში თუ შევხედავთ, მნიშვნელოვანია, რომ საქართველო კიდე გააუმჯობესოს ფუნქცია, რომ ის იყოს რეგიონის ცენტრი, მათ შორის ავიაციის მიმართულებით და ჩვენ კონკრეტულად საქართველოს საქართველოსზე არ ვისაუბრია, თუმცა უკვე ვისაუბრეთ თქვენ ეთერში ქუთაისის მიმართებაში. გეოგრაფიულად რო შევხედოთ, ქუთაისი არის და მომავალში კიდევ უფრო დიდ ფუნქციას აიღებს იმისათვის, რომ რეგიონში წვდომა დაბალბიუჯეტიან რეისებთან იქნება ქუთაისის გავლით ასევე რეგიონის მაცხოვრებლებისთვისაც. და ჩამოთვალეთ ის ქვეყნები, ეს დღეს არის 27 რეისი, წელს არის 27 რეისი, ჩვენ ძალიან მალე დავამატებთ ახალ რეისებს და ეს ფუნქცია და ეს შინაარსი კიდევ უფრო გაიზრდება. ამას აქვს კონკრეტული პოლიტიკური, მაგრამ რა თქმა უნდა ეკონომიკური ეფექტიც. ადამიანები, მაგალითად, სომხეთიდან, აზერბაიჯანიდან, აღმოსავლეთ თურქეთიდან, ჩრდილოეთ რუსეთიდან ქუთაისის გავლით დაიწყებენ ფრენას, ეს ნიშნავს, რომ მეტი მათგანი შემოვა საქართველოში და გაჩერდება ან თბილისში, ან ქუთაისში, ან საქართველოს ნებისმიერ ადგილას. იმიტომ რომ სტატისტიკა როგორც გვიჩვენებს, ესეთი ადამიანები არ მიდიან პირდაპირ აეროპორტში, საზღვრის გადაკვეთის შემდეგ ისინი რომელიმე წერტილში ერთ ღამეს მაინც ათენებენ და ეს ხდება ორივე მიმართულებით, როგორც წესი გაფრენის და ჩამოფრენის დროსაც. ეს ნიშნავს, რომ ქუთაისის ავიაციის მიმართულებით განვითარება იწვევს ტურისტების რაოდენობის ზრდასაც და რა თქმა უნდა ეს ტურისტები ამ გაჩერების დროს რა თქმა უნდა მეტ ხარჯს. და ბოლო კითხვა ჩემგან, არ ვიცი, მაგრამ ეს გვაქვს, პრემიერმა ამერიკაში ყოფნის დროს რამდენიმე დღის წინ თქვა, რომ აქტიურად მიდის მუშაობა, ადრეც იყო ამაზე საუბარი, რომ შეერთებულ შტატებთან იყოს პირდაპირი ფრენები. ეს მნიშვნელოვანი თქვა პოლიტიკური გადასაწყვეტის საკითხი არის და ძალიან ბევრ სამუშაოს საჭიროებს, მაგრამ აეროპორტების გაერთიანების მხრიდან რა ჩართულობა არსებობს ამ თემასთან დაკავშირებით და რა თქვათ პოტენციალი გვაქვს? ეს შეიძლება იყოს თქვათ ქართული კომპანიის ამ მიმართულებით მუშაობის გაგრძელება, რომელიმე ქართულმა კომპანიამ შეიძლება ასეთ გრძელ რეისებზე აიღოს პასუხისმგებლობა და ამაში არიან თუ რა ჩართულები და ზოგადად, ანუ თქვენ როგორ ხედავთ ამ შესაძლებლობას, რა შეიძლება იყოს აეროპორტების მხრიდან გაკეთებული იმისათვის, რომ ეს სურვილი და კარგი შესაძლებლობა გამოვიყენოთ? რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება პოლიტიკურ წრეშიც და ეკონომიკურ წრეშიც თუ პირველად საქართველოში დაიწყება პირდაპირ რეისების შესრულება საქართველოდან ამერიკის მიმართულებით. ამერიკას როცა ვლაპარაკობთ, ყველაზე დიდი შანსი და ალბათობა აქვს ნიუ-იორკს, როგორც გეოგრაფიულად, ხო, ყველაზე მოკლე ავიარეისია, ამავდროულად მეტი არის ინტერესი ნიუ-იორკიდან საქართველოს და საქართველოდან ნიუ-იორკის მიმართებაში, თუნდაც იმიტომ, რომ მეტი საქართველოს მოქალაქე ან ყოფილი მოქალაქე ცხოვრობს ნიუ-იორკის შემოგარენში და თვითონ ნიუ-იორკში. რაც შეეხება რეისებს, ავიაციის ნაწილში ამერიკაში რეისის დაწყება ყველაზე რთულია თვითონ ტექნიკურად, როგორც აეროპორტების ნაწილში, ასევე ავიაკომპანიების ნაწილში. პროცედურა არის შემდეგნაირი, რომ ჯერ განაცხადი კეთდება თუ რომელი ავიაკომპანია აპირებს რეისის დაწყებას და ამერიკის მთავრობა, ოფიციალური სტრუქტურები ამის შემდეგ იწყებენ ორი მიმართულებით მუშაობას. ეს არის თვითონ ავიაკომპანიის ეგრეთ წოდებული აკრედიტაცია, რომ მათ მიიღონ ნებართვა, რომ ამერიკის ტერიტორიაზე იფრინონ და ამავდროულად იმ აეროპორტის აკრედიტაცია, რომელიც საიდანაც გაფრინდება მგზავრი ამ მიმართულებით. შესაბამისად, როგორც უკვე თქვენ ახსენეთ, რამოდენიმე მიმართულებით მიდის ამაზე მუშაობა. პირველ ეტაპზე ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ავიაკომპანიის იდენტიფიცირება. სწორედ აქედან იწყება ყველა ის პროცედურის გავლა, თუ რომელი ავიაკომპანია დაიწყებს ამ რეისებს, მოხდება ამის მიმართვა ამერიკის შეერთებული შტატების შესაბამის სტრუქტურებთან და შემდეგ ეს პროცედურები დაიწყება, როგორც აღნიშნა, როგორც ავიაკომპანიას, ასევე ამ ავიაკომპანიას თუ მათ შორის ჩვენც, მათ შორის პრემიერი და ოფიციალური დელეგაცია ამერიკაში იყო და იქაც გაიმართა შეხვედრები და არ გამორიცხავ, რომ ქართული ავიაკომპანიაც დაინტერესდეს რომელიმე ამ მიმართულებით. არ არის მარტივი პროექტი, საკმაოდ დიდი გამოწვევაა, იმიტომ რომ ბორტი, რომელიც იფრენს საქართველოდან ამერიკის მიმართულებით ამ შემთხვევაში არის საკმაოდ დიდი, იმიტომ რომ ეს არის ტრანსატლანტიკური საჰაერო ხომალდები, შესაბამისად მეტი ადამიანის მეტი ადგილები აქვს და ამ ადგილებს შევსება უნდა ეკონომიკური კუთხითაც და გარკვეული პროცედურებიც არის, როგორც უკვე აღნიშნეთ, ოფიციალურ ნაწილში. სატვირთო ტერმინალზეც გკითხავთ ქუთაისში გეგმება თუ არა და ამით დავასრულოთ. ჩვენ განვიხილავთ ამ შესაძლებლობასაც. ზოგადად სატვირთო მიმართულებით საქართველოს აქვს ერთი ჩვენ და სამწუხაროდ მნიშვნელოვანი პრობლემა. ტვირთის ჩამოტანა ტენდენცია იზრდება. საქართველოდან ექსპორტის მიმართულებით საკმაოდ შეზღუდულია ის პროდუქცია, რომელიც საერთოდ გადის საქართველოს ქვეყნიდან ექსპორტზე და კიდევ უფრო შეზღუდულია ის საექსპორტო პუნქტები, რომელიც ავიაციით შეიძლება გავიდეს საქართველოდან. შესაბამისად, ჩვენ ამავდროულად ვემუშავებით სხვადასხვა დიდ საჰაერო გადამზიდავებს იმისათვის, რომ საქართველოში, ამ შემთხვევაში კონკრეტულად ქუთაისში განიხილონ, რომ შეიქმნას მათი ლოჯისტიკური ცენტრი, სადაც სხვადასხვა გზებით და სხვადასხვა რეისებით ჩამოიტანენ და ასაწყობენ და გადაამუშავებენ გარკვეულწილად და გააგზავნიან სხვადასხვა მიმართულებით, იმიტომ რომ როგორც უკვე აღნიშნე, საქართველოდან ექსპორტის მიმართულება საკმაოდ მცირეა და საჰაერო გზით გატანილი ექსპორტის სპეციფიკა კიდევ უფრო ამცირებს ამ შესაძლებლობას, შესაბამისად ჩვენ სხვა გზებითაც ვცდილობთ ამ ხალხის დაინტერესებას. და რაც შეეხება სამგზავრო ტერმინალს, იგეგმება თუ არა გაფართოვება და როდისთვის? ქუთაისის აეროპორტში ტერმინალის გაფართოვება დაწყებულია, შენობა აშენებულია, გადახურულია და შეფუთულია. 2020 წელს ჩვენ გვექნება უკვე ახალი ტერმინალი, რომელიც 4ჯერ გაზრდის გამტარუნარიანობას. დღეს თუ 300 ადამიანს შეგვიძლია ერთდროულად მომსახუროთ ქუთაისის აეროპორტში, ტერმინალის გახსნის შემდეგ ეს რიცხვი 4ჯერ, ანუ 1200 მგზავრამდე გაიზრდება ერთდროულად გატარების შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. გიორგი ჩოკვაძე, საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ხელმძღვანელი იყო ჩვენთან პირდაპირ ეთერში სტუმრად და ვსაუბრობდით ქართულ ბაზარზე ავიაციის სიახლეებზე, გამოწვევებზე და პერსპექტივებზე. მადლობა მას კიდევ ერთხელ სტუმრობისათვის. ჩვენ კი წინ სარეკლამო პაუზა გველოდება და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. მსოფლიო ბანკსა და საქართველოს მთავრობას შორის ორი სასესხო ხელშეკრულება გაფორმდა. ფინანსური რესურსი განათლების და ენერგეტიკის მიმართულებით დაიხარჯება. 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავლების გეგმა 101.3% არის შესრულებული, რაც დაგეგმილთან შედარებით 132.5 მილიონი ლარით მეტია. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარემ საქართველოს 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების წლიური ანგარიში შინაარსიანად და საქმიანად შეაფასა. საქართველოს პრემიერ-მინისტრის განცხადებით 2019-20 წლებში 350 მილიონ ლარზე მეტი არის გამოყოფილი დევნილებისათვის ბინების შეძენის და მშენებლობისათვის. მსოფლიო ბანკი ქართულ ენერგეტიკას 62 მილიონი დოლარი დააფინანსებს. მიზანი ენერგომომარაგების საიმედობის ზრდა და ფინანსური გაჯანსაღება. ფინანსთა მინისტრმა ივანე მაჭავარიანმა და მსოფლიო ბანკის რეგიონულმა დირექტორმა სამხრეთ კავკასიაში მერსი ტემპონმა ხელი სასესხო ხელშეკრულებას მოაწერეს. სესხს რეკონსტრუქციისა და განვითარების საერთაშორისო ბანკის დაფინანსებით გამოყოფენ. მხარეთა განცხადებით მიზანი მიღწეული იქნება პროექტის სამი კომპონენტის საშუალებით: ელექტროენერგიის გადამცემი ქსელის გაძლიერება, საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის ფინანსური გაჯანსაღების და კაპიტალის ბაზრებთან წვდომის მოსამზადებელი სამუშაოების მხარდაჭერა. გრძელვადიანი კომერციული დაფინანსების მიღებაში იქნება ეს დახმარება გამოყენებული. აღნიშნული სასაცილო ხელშეკრულება არის 25 წლიანი, საპროცენტო განაკვეთი არის დაახლოებით 1%-ზე ნაკლები, რომელიც ბუნებრივია მოგეხსენებათ, ეს არის ძალიან დაბალი საპროცენტო განაკვეთი. ეს არის მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც უზრუნველყოფს დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოს შორის კავშირის გაძლიერებას, ახალი 500 კილოვატიანი ხაზის და ქვესადგურის მშენებლობა იქნება აუცილებელი და ასევე დამატებით მდინარე ენგურის აუზის სიმძლავრეების გამოსატანად იქნება მიზანშეწონილი და აუცილებელი. ქვეყანამ უნდა გამოიყენოს ბუნებრივი რესურსები, რაც ღმერთმა მისცა საქართველოს. ამასთან დაკავშირებით სამხრეთ კავკასიაში მსოფლიო ბანკის რეგიონულმა წარმომადგენელმა მერსი ტემპონმა BMG-სთან ისაუბრა საქართველოში დიდი ჰეზების მშენებლობაზე კითხვის საპასუხოდ. მერსი ტემპონის თქმით, წყლის ენერგია უფრო სუფთა და უფრო იაფია. ეს არის 62 მილიონი ევროს ღირებულების კრედიტი, რომელიც მხოლოდ ენერგეტიკის სფეროსთვის გამოიყობა, იმისთვის, რომ მიწოდება იყოს მდგრადი და გაუმჯობესდეს ფინანსური მდგრადობა. ენერგეტიკა გადამწყვეტი არის ეკონომიკის განვითარებისათვის, რადგან ის განაპირობებს როგორც საჯარო, ისე კერძო სექტორის ქმედით მუშაობას. ბათუმი პირველი ქალაქი იქნება საქართველოში, სადაც საბავშვო ბაღებში ენერგოეფექტურობის ევროპული სტანდარტები დაენერგება. პროექტს გერმანიის რეკონსტრუქციის საკრედიტო ბანკი დააფინანსებს. გრანტის ოდენობა კი 5,722,000 ევროა, თუმცა მომავალში დაფინანსება 1,800,000 ევროთი კიდევ გაიზრდება. ბანკმა ბათუმის მერიასთან განსაკუთრებული შეთანხმება გააფორმა. პირველ ეტაპზე გათვალისწინებულია სადემონსტრაციო პროექტის განხორციელება, რაც გულისხმობს სხვადასხვა უახლესი ტექნოლოგიის ტესტირებას საჯარო შენობების, ძირითადად საბავშვო ბაღების ენერგოეფექტური ტექნოლოგიებით მოდერნიზების მიზნით. ეს მეორე კომპონენტი კი გულისხმობს სადემონსტრაციო პროექტის რეპლიკაციას ეროვნულ დონეზე, პროექტის ერთ-ერთ მიზანს ენერგოდამზოგავი ტექნოლოგიების დანერგვა და გამოყენებასთან ერთად ენერგოეფექტური მასალების მიმართულებით ქართული ბაზრის განვითარება წარმოადგენს. პროექტს საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრო ახორციელებს და ამჟამად ის მოსამზადებელ ეტაპზეა. მსოფლიო ბანკის რეგიონულმა დირექტორმა სამხრეთ კავკასიაში მერსი ტემპორმა და საქართველოს ფინანსთა მინისტრმა გუშინ ხელი სასესხო ხელშეკრულებას 90 მილიონი ევროს ოდენობით ინოვაციების, ინკლუზიური განათლების და ხარისხის პროექტის განსახორციელებლად მოაწერეს. პროექტი ხელს ადამიანური კაპიტალის განვითარებას, სკოლამდელ განათლებაზე ხელმისაწვდომობის გაზრდის, ხარისხიანი განათლების და ხელსაყრელი სასწავლო გარემოს უზრუნველყოფის გზით შეუწყობს. მსოფლიო ბანკის აღმასრულებელ დირექტორთა საბჭომ ეს სესხი საქართველოსათვის 2019 წლის 29 მაისს დაამტკიცა. ხელი ეწერება შეთანხმებას, რომელიც გულისხმობს 90 მილიონი ევროს ინვესტირებას განათლების სფეროში და კონკრეტულად ძირითადი რესურსი დაიხარჯება სკოლების რეაბილიტაციაზე, იმიტომ რომ მოგეხსენება ძალიან ბევრი სკოლა საჭიროებს მნიშვნელოვან განახლებას ინფრასტრუქტურის, როგორც შიდა ნაწილის, ისევე გარე პერიმეტრის და ეს ყველაფერი მიმართული იქნება აქეთკენ. კაპიტალის განვითარება არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ მთავრობის მიერ დასახული გეგმები შესრულდეს. მთავრობას მიჩნეული აქვს მიმართულება როგორც პრიორიტეტი, თუმცა განათლების ხარისხის ამაღლება არის ის მიზანი, რომელსაც ეს პროექტი მოემსახურება. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვიზრუნებთ, რომ საგანმანათლებლო სისტემაში დაინერგოს ინოვაციები და ამის საფუძველზე მომზადდეს ისეთი კადრი, რომელსაც 21 საუკუნეში დასაქმების მეტი შანსი და შესაძლებლობა ექნება. ბათუმში ტექნოლოგიური უნივერსიტეტისათვის გამიზნულ 35 სართულიან შენობაში ამჟამად უკვე ბათუმი თაუერში 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო მერიდიან ბათუმი, კაზინო Empire და პრემიუმ კლასის აპარტამენტები 2019 წლის ნოემბერში გაიხსნება. BMG-სთან ბათუმი თაუერის მმართველ დეველოპერულ კომპანიაში რედკოში ამბობენ, რომ გახსნისათვის საჭირო სამუშაოები ამ ეტაპისათვის შეუფერხებლად მიმდინარეობს. რედკოს გენერალური დირექტორის მოადგილის მალხაზ კუნელაურის განმარტებით 110 ნომრიანი სასტუმრო და კაზინო ჯამში დაახლოებით 350 ადამიანს დაასაქმებს. მისივე თქმით, 35 სართულიდან პირველ 4 სართულზე მერიდიან ბათუმის კაზინო განთავსდება, მომდევნო სართულებზე კი პრემიუმ კლასის 79 აპარტამენტი იქნება, რესტორანი და ლაუნჯი ღია ტერასით, სადაც ასევე სპეციალურად მოძრავი ატრაქციონი მოეწყობა. თავდაპირველად ტექნოლოგიური უნივერსიტეტისათვის გათვალისწინებულ შენობაში 5 ვარსკვლავიანი სასტუმროს და კაზინოს გარდა ღია და დახურული აუზის, სპა და ფიტნეს ცენტრი, საკონფერენციო და სადღესასწაულო დარბაზები იყო განთავსებული. პროექტის ჯამური ღირებულება კი 65 მილიონი დოლარია. მერიდიანი საერთაშორისო ქსელის მარიოტის ქვეშ შემავალი ბრენდი გახლავთ. თავის მხრივ ის 2016 წელს მარიოტის სასტუმროსა და კაზინოს ტერიტორიას მართვაში 30 წლით გადაეცა. ბათუმის ბულვარის შესასვლელთან მდებარე შენობა კი, სადაც ტექნოლოგიური უნივერსიტეტის გახსნა ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის დროს იგეგმებოდა, სახელმწიფომ 4 წლის წინ 25,400,626 ამერიკულ დოლარად გაყიდა. პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტი სახელმწიფო საწარმოების მართვის სტანდარტების ეფექტიანობას შეისწავლის და შედეგად რეკომენდაციებს მოამზადებს. შესაბამისი ინიციატივა საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა დავით სონღულაშვილმა დარგობრივი კომიტეტის სხდომაზე წარადგინა, რაც თავის მხრივ კომიტეტმა ცნობად მიიღო. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ინიცირებულ საკითხზე საკომიტეტო მოკვლევა ჩატარდება. საქართველოში ნათესი ფართობები მცირდება. ამის შესახებ ინფორმაცია სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიერ გამოქვეყნებულ პუბლიკაციაში აღნიშნული და საქსტატი აღნიშნავს, რომ 2018 წელს ქვეყანაში ნათესი ფართობები 207.1 ჰექტარი იყო, რაც წინა წელთან შედარებით 13.2 ჰექტარით ნაკლებია. წლების მიხედვით ნათესი ფართობების სტატისტიკა ასე გამოიყურება. 2015-ში ჯამში ნათესი ფართობი იყო 263,700 ჰექტარი, 2016-ში 240,000 და 17-ში 220,300 ჰექტარი. აღსანიშნავია, რომ ოფიციალური მონაცემებით საშემოდგომო კულტურების ფართობი 2018 წელს 54.5 ჰექტარს შეადგენდა, მაშინ როდესაც 2017 წელს ეს მოცულობა იყო 53,600 ჰექტარი. საგაზაფხულო კულტურების ნათესი ფართობები კი წინა წელს 2017-თან შედარებით კიდევ შემცირდა ჯამურად თითქმის 14,000 ჰექტარით და შეადგინა 152,700 ჰექტარი. მათ შორის შემცირებულია მარცვლოვანი და პარკოსანი მცენარეების, კარტოფილის და ბოსტნეულ ბახჩეულის სხვადასხვა კულტურების საერთო ფართობიც. ახლა საქართველოდან ჩინეთისკენ ვინაცვლებთ და არც დანარჩენ მსოფლიოს გაუწყრებით. ჩინეთის მოსახლეობის რიცხოვნობის კუთხით რამდენიმე წელიწადში ინდოეთი გადაასწრებს. ასეთია ყოველ შემთხვევაში გაეროს მონაცემები მოსახლეობის კვლევასთან დაკავშირებით, სადაც აღნიშნულია, რომ მსოფლიოში ადამიანების რაოდენობა დრამატულად იზრდება, ამიტომაც მთავრობის წარმომადგენლებს მკაცრი რეგულაციების გატარება უწევთ შემცირების ტენდენციის დასაწყებად. ეს ეხება ყველა კონტინენტს, თუმცა არიან გამონაკლისი ქვეყნები, სად არის საჭირო მოსახლეობის შემცირება და რა ღონისძიებების გატარება იგეგმება სამომავლოდ. ამას მარიამ ადამია ბლუმბერგისა და გაეროს მონაცემების ერთნაირად წარმოდგენით ახლა ჩვენს გაგვაცნობს. მარიამ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ფილმშდების თანა კიდევ ერთხელ მთელ მსოფლიოში მოსახლეობის დინამიკა მზარდია, თუმცა მოლოდინები კიდევ უფრო დიდია და ვარაუდობენ, რომ 20 წელიწადში მოსახლეობის რაოდენობა განსაკუთრებით მაღალ შემოსავლიან ქვეყნებში ისტორიულ მაქსიმუმს მიაღწევს. ამიტომაც ზოგიერთ ქვეყანაში მოსახლეობის შემცირება დაიწყეს. მაგალითად, ევროპის კონტინენტზე დაგეგმილი რეფორმების განხორციელების შედეგად 2100 წლისთვის 750 მილიონი ადამიანი 120 მილიონით შემცირდება. ასეთია გაეროს მიერ გამოქვეყნებული ანგარიშის მონაცემები, სადაც ასევე წერია, რომ იტალიის შემთხვევაში მოსახლეობის რიცხოვნობა 20 მილიონით შემცირდება, გერმანიაში 9 მილიონზეა საუბარი, ალბანეთის, მოლდოვისა და სერბეთის მოსახლეობა კი თითქმის განახევრდება. თუმცა არიან გამონაკლისებიც, სადაც შემცირების მაგივრად ზრდა იგეგმება. სწორედ ამ კატეგორიაშია დიდი ბრიტანეთი, სადაც მოსახლეობა 10 მილიონით უნდა გაიზარდოს. ანალოგიური ვითარებაა ნორვეგიაში, შვედეთში, შვეიცარიასა და ირლანდიაშიც. გარდა ევროპისა, როგორია მოლოდინები მარიამ დანარჩენ კონტინენტზე მცხოვრები მოსახლეობის შემთხვევაში, მათ შორის იქ, სადაც ადამიანების რაოდენობა ყველაზე მეტია, მაგალითად ინდოეთში. ინდოეთში მდგომარეობა განსაკუთრებით დრამატულია და აგიხსნით რატომაც. დამეთანხმებით ალბათ, რომ ჩინეთი თითქმის მთელი თავისი არსებობის მანძილზე, რომელიც 4000 წელზე მეტს ითვლის, მსოფლიოს ყველაზე მრავალრიცხოვანი ერის ტიტულს ატარებდა, უახლოეს 7 წელიწადში კი ამ სტატუსის დათმობა მოუწევს, რადგან პირველი ადგილისკენ სწრაფი ნაბიჯებით ინდოეთი მიემართება. ამჟამად ორ ქვეყანას შორის სხვაობა დაახლოებით 60 მილიონი ადამიანია. მიმდინარე წელს ჩინეთის მოსახლეობა მთლიანი მოსახლეობის 18.5%-ს შეადგენდა, ინდოეთის შემთხვევაში კი ეს მაჩვენებელი ჯერჯერობით 17.7%-ია. 2020 წლისთვის კი გაეროს მონაცემებით ყველაზე მეტი მოსახლეობის მქონე ქვეყნების ათეულში სახელდება ჩინეთი, ინდოეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, ინდონეზია, პაკისტანი, ბრაზილია, ნიგერია, ბანგლადეში, რუსეთი და მექსიკა. სტატისტიკის თანახმად 2050 წლისთვის მსოფლიო მოსახლეობა 9.7 ტრილიონი იქნება, 2100 წლისთვის კი 11 მილიარდს გადააჭარბებს. საინტერესო როგორ ებრძვიან ამავე დროს სხვადასხვა ქვეყნებში მოსახლეობის მრავალრიცხოვნობას და რა გზით არის ეს შესაძლებელი. ანა, მაგალითად, ჩინეთში ერთ შვილზე მეტის ყოლა 1979 წლიდან აიკრძალა, გამონაკლის შვილის გარდაცვალების შემთხვევაში უშვებდნენ. 2016 წელს კი იანვრიდან წყვილებს ორი შვილის ყოლის უფლება მიეცათ, 2019-დან კი ყველა შეზღუდვა უქმდება. მოსახლეობის საშუალო ასაკი აქ 37 წელია, რაც რეკორდული არ არის. იაპონიასა და გერმანიაში იგივე მაჩვენებელი 46 წელს აღწევს, თუმცა ინდოეთში მხოლოდ 27-ია. შეზღუდვის დროს კანონს ბევრი არ ემორჩილებოდა, შესაბამისად მოსახლეობის რეალური რაოდენობა ოფიციალურ მონაცემებს რამდენიმე ათეული მილიონით აღემატება, თუმცა აღრიცხვიანობასთან დაკავშირებით პრობლემები ინდოეთში განსაკუთრებით არის, რადგან მილიონობით ბავშვი სამშობიაროს გარეთ იბადება და ყველა მათგანს დაბადების მოწმობა საერთოდ არ აქვს. რაც შეეხება 2100 წლის ტენდენციას, მრავალრიცხოვანი ქვეყნების ათეულიდან ვარდება ბრაზილია, ბანგლადეში, რუსეთი და მექსიკა, მათ ადგილს კი ეთიოპია, ეგვიპტე, კონგოს რესპუბლიკა და ტანზანია დაიკავებს. ამერიკის შეერთებული შტატები ლიდერ სამეულში აღარ მოხვდება და მას ნიგერია ჩაანაცვლებს, შტატები კი მეოთხე ადგილზე გადაინაცვლებს. ასეთია გაეროს მონაცემები და წინასწარი ვარაუდები მოსახლეობის რაოდენობის დრამატულ ზრდასთან დაკავშირებით მსოფლიოში. მადლობა მარიამ, საინტერესო მიმოხილვისათვის. ახლა კი დრო უკვე უქმეები ერთად დავგეგმოთ და მეტი დეტალი გავიგოთ ფესტივალზე, რომელიც უკვე 10 წელია ესეთი ინტერესით სარგებლობს და წელსაც დარწმუნებულია, რომ ბევრი სულმოუთქმელად ელოდება არა მხოლოდ ზაფხულის დადგომას, არამედ ფესტივალთა იმ წყობას, რომლის მთავარი პიონერიც ალტერ ვიჟენ ჯგუფი არის და თბილისი Open Air-ით არიან წარმოდგენილები. 10 წლის წინ საძირკველი ჩაეყარა სწორედ თბილისი Open Air-ს ხარისხიანი ფესტივალის ჩატარების კულტურას, რომელიც ყველასთვის საყვარელ ადგილად იქცა. გაიქცა. ნინი ლონგურაშვილი, რა თქმა უნდა, ვერ იქნებოდა და ვერ გამორჩებოდა მათ რიგებს მიღმა და ის ახლა სტუმართან ერთად გვერდება საქმიანი ეტირის ეთერში. ნინი, დილამშვიდობისა. დილამშვიდობის, ანე, მივესალმები ჩვენ მაყურებელს და ნუ მე ცოტა შორიდან დავიწყებ და ფესტივალის საფუძველი რამდენიმე ადამიანის იდეა გახდა 10 წლის წინ და რომ საქართველოში შეექმნათ მათ ფესტივალი, რომელიც იქნებოდა თავისუფალი სივრცე ხარისხიანი მუსიკის მოყვარულთათვის, მუსიკა ათავისუფლებს. სწორედ ეს იყო ის მთავარი მამოძრავებელი მოტივი, რომელიც მიუხედავად მრავალი დაბრკოლებისა, აგერ უკვე მეათე წელი არის, რაც ახარებს მის გულშემატკივრებს. სხვათა შორის ფესტივალის 10 წლიან პორტფოლიოს ისეთი ჯგუფები ავსებენ, როგორებიც არის მაგალითად Deep Purple, Placebo, DDT, ტომოდელი, მოტორამა და ასე შემდეგ. ნუ ჯამში 100-მდე არტისტი და ამასთან საერთაშორისო კოლექტივებთან ერთად. ფესტივალი მცადია წლებთან ერთად ფართოვდება და ბოლო 4 წელია უკვე Open Air-მა Alice Wonderland-ში დაიდო ბინა. და წლევანდელი წელი ფესტივალისთვის განსაკუთრებულია, გამომდინარე იქიდან, რომ 10 წლის იუბილეს აღნიშნავს და დრო არის უკვე სტუმარსაც მივესალმო, დავით ცინცაძე არის დილიდან ჩვენთან ერთად. Open Air-ის ორგანიზატორი, მადლობა დავით, აი ამ ცხელ დღეებში და დატვირთულ დღეებში, რომ გადაცემაში გვესტუმრეთ, რომ მაყურებელმაც, ჩვენმა მაყურებელმაც უფრო დეტალურად გაიგოს ფესტივალის შესახებ. პირველ რიგში გამომდინარე იქიდან, რომ 10 წლის იუბილე არის, ესეთი სიმბოლური თარიღი არის, მნიშვნელოვანესი თარიღი. რით ხვდება, რა განსხვავებული სივრცე დახვდება მუსიკის მოყვარულებს Alice Wonderland-ში? ბატონო, უპირველეს ყოვლისა, ხო, აი როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს 10 წელი ჩვენთვის არის რაღაც აი მრგვალი თარიღი არის, შესაბამისად ქართული ფესტივალი, რომელიც 10 წლის ხდება, ეს ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან გამონაკლისი შემთხვევა, ასე რომ ვთქვათ, ამიტომ გვინდოდა, რომ წელს განსაკუთრებით ესე ყველა ჟანრის მსმენელი იქნება, ყველა გემოვნების ადამიანს ეპოვნა თავისი ნიშა Open Air-ზე. მიუხედავად იმისა, რომ ყოველ წელს იყო ჯაზი, ქართული. ჩვენ ყოველ წელს ვცდილობთ, საერთოდ ზოგადად Open Air-ის მიდგომა, ეს არის თავის მსმენელისადმი, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი, მეტმა ადამიანმა იპოვოს თავისი ადგილი და მისთვის საინტერესო რამ Open Air-ის ტერიტორიაზე. წელს ვფიქრობ, წელს გვაქვს ჩვენ 5 სცენა. ეს არის main stage, garden stage, ice stage, სინგერის აკუსტიკური და ჯაზ სცენები, სადაც ხუთივეზე თითქმის შეგვიძლია ვთქვა, რომ რადიკალურად სხვადასხვა მუსიკა დაიკვრება. და თუ არ ხო 70-ზე მეტი უცხოელი არტისტი, 70-ზე მეტი არტისტი დაუკრავს ჯამში Open Air-ის ფარგლებში. წლევანდელ ფესტივალს. შაშანდელისგან განსხვავებით ეს რიცხვი გაზრდილი არის. ეს ციფრი გაზრდილი არის ჰედლაინერების რაოდენობა ამ სხვადასხვა სცენებზე. შესაბამისად, ვფიქრობთ, რომ აქედან გამომდინარე უფრო დიდ ტრაფიკსაც ველით, რა თქმა უნდა, ვიდრე შარში. დავით, წლევანდელ ფესტივალზე ის მუსიკოსები და ის არტისტები, რომლებიც აარჩიეთ იმისთვის, რომ შემოსულიყო საკუთარ, რა მიმართულებით აარჩიეთ და უფრო მეტად რომელი მიმართულება, ესე რომ ვთქვათ, უფრო მეტად არის წარმოდგენილი? აი მართალი რო გითხრათ, ეხლა გამიჭირდება რომ ვთქვა, რომ რაღაც კონკრეტული მიმართულება. ნუ ბუნებრივია ელექტრონულ სცენებზე, ელექტრონული მუსიკის არტისტები არიან წარმოდგენილები. აი მართლა გულწრფელად მინდა ვთქვა, რომ წელს ყველაზე უფრო, ასე ვთქვათ, ეკლექტური ლაინაპი გამოგვივიდა და შესაბამისად ეს ერთი მიმართულების დასახელება გამიჭირდება. იმიტომ რომ თვითონ იგივე main stage-ზეც ჩვენ 4-5 სხვადასხვა მიმართულების headliner-ი გვყავს. აღარ ვლაპარაკობ უკვე ქართულ არტისტებზე, რომლებიც აგრეთვე ძალიან განსხვავებული ჟანრის მუსიკას უკრავენ. დავით, გარდა იმისა, რომ 5 სცენა არის წარმოდგენილი და ნებისმიერ ადგილას შეგვიძლია სხვადასხვა მუსიკას ვეზიაროთ, ესე რომ. გარდა ამისა, რა აქტივობები შეგვიძლია გავერთოთ და დავკავდეთ ის ადამიანები, რომლებიც თუნდაც საღამოს მხოლოდ მუსიკის მოსასმენად არ მოდიან და მთელი დღე უნდათ რომ Alice Wonderland-ში გაატარონ უქმეები. კი, ჩვენი ამოსავალი წერტილი სწორედ ეს არის, რომ ფესტივალზე მუსიკის გარდა იყოს ძალიან ბევრი გასართო შემეცნებითი ადგილი და აქტივობა. დაახლოებით თუ ზუსტად მახსოვს, დაახლოებით 30 ესეთ რაც პუნქტი გვაქვს, სადაც სხვადასხვა სახის აქტივობა, ჩართულობა შეიძლება ადამიანმა, ანუ იმხელა სია არის, ეხლა რომ ჩამოვთვალო, ძალიან დიდი სია არის სხვადასხვა აქტივობების და გასართობი პუნქტების, რომლითაც შეიძლება რომ თავი შეიქციო ფესტივალზე. და ეს იქნება ყველა ასაკისთვის, ანუ ბავშვთან ერთად ადამიანი მოვიდეს, ყველა ასაკის. რა თქმა უნდა, ჩვენ ცალკე გვაქვს ბავშვების ზონა, playground-ი, ანუ ნებისმიერი ასაკის მუსიკალური კუთვნილების, გემოვნების, ადამიანს ვცდილობთ, რომ უპოვოთ თავისი ადგილი. აი ამ წელს განსაკუთრებით ვცდილობთ, რომ ეს დავამკვიდროთ. ჩვენ უკვე აღვნიშნეთ, რომ ეს სიმბოლური თარიღი აი 10 წელია ხელა ფესტივალი იმართება ასე წარმატებით. დავით, აი ამ წლების განმავლობაში ის დიდი კომპანიები თუ გემატებიან და ანუ როგორ გეხმარებიან იგივე სახელმწიფო და იგივე კერძო კომპანიები აი ამ ფესტივალის ჩასატარებლად? კი ბატონო, რაც შეეხება fundraising-ს, თბილისი Open Air-ისთვის უმნიშვნელოვანესია, რა თქმა უნდა, ისე როგორც ნუ ბუნებრივია ბილეთების გაყიდვიდან მიღებული შემოსავალი, ასევე fundraising-ზე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენ ფესტივალისთვის. შესაბამისად, კი, ბევრი სიახლე გვაქვს ამ კუთხით, ასე ვთქვათ, ბევრი დიდი თუ საშუალო კომპანია უფრო ინტერესდება, რა თქმა უნდა, რაც გარკვეული ინვესტიცია გააკეთოს, გარკვეული დახმარება გაგვიწიოს ამ გაგებით და ვიმედოვნებთ, რომ ეს სია მხოლოდ და მხოლოდ გაიზრდება. მიუხედავად იმისა, ამ ყველაფრისა თან, რომ უკვე საზღვრებს ცდება Open Air, იმიტომ რომ ბევრი უცხოელი ტურისტი ჩამოდის, რაც ტურისტების ზრდასაც გამოიწვევს. აი ტურისტს რაც შეეხება, ჩვენ უკვე ყველა თითქმის ანუ ყველა იმ ქვეყანაში მუშაობთ, რომელთა ტურისტების კუთრი წილიც ქვეყანაში საგრძნობლად მაღალი არის და ამაზე ჩვენ ძალიან ესეთ საგულისხმო შედეგი გვაქვს ხოლმე. აი დავით, საინტერესო არის წინა წელსთან შედარებით, თუ გაქვთ რაიმე სტატისტიკა, მონაცემები, აი იმ სამი დღის განმავლობაში, როცა წინა წელს Open Air ჩატარდა, ანუ რამდენად იყო ზრდა ტურისტების? აი მხოლოდ ის სამი დღე ჩამოვიდნენ თუ შეიძლება ერთი კვირის განმავლობაში დარჩნენ ტურისტები იგივე მეზობელი ქვეყნებიდან? გაყიდვიდან მიღებული ინფორმაცია, რომელი ქვეყნებიდან ყიდულობენ ხოლმე უფრო? რაც შეეხება რომელი ქვეყნებიდან ყიდულობენ, თითქმის ყოველთვის პირდაპირ პროპორციულია იმ ქვეყნებისა, რომელთა წარმომადგენლებიც ყველაზე დიდი კუთრი წილი აქვს ჩვენს ტურიზმში. ჩვენთან ტურიზმში, შესაბამისად ეს ციფრები ერთმანეთს თითქმის ემთხვევა. ნუ იგივე ვთქვათ, სომხეთი, აზერბაიჯანი, უკრაინა, რუსეთი, ირანი, ეს ქვეყნები, რომელთა ყველაზე მეტი ტურისტი ყავთ საქართველოში, რა თქმა უნდა, ისინი Open Air-ზეც უფრო დიდი ციფრებით არიან წარმოდგენილი, თუმცა ჩვენ საკმაოდ ბევრი სტუმარი გვყავს იგივე გერმანიიდან, პოლონეთიდან, ინგლისიდან, სპეციალურად ჩამოდიან, აი წელს ამერიკიდანაც რაღაც პატარა დესანტს ველოდებით, რომელიც სპეციალურად ამ ფესტივალისთვის ჩამოდის, რაც ნუ არ არის პატარა საქმე ჩვენთვის და დადებითი ტენდენციაა და იმედია რომ გაგრძელდება. გაჩნია რომელი არტისტი ჩამოდის და იმას თავის მსმენელიც მოყვება, ცხადია. ჩვენ მაყურებელს აუცილებლად უნდა მივეწოდოთ ბილეთებზეც ინფორმაცია, მიუხედავად იმისა, რომ ორი დღე დარჩა ფესტივალამდე, კიდევ თუ არის დარჩენილი ბილეთების რაოდენობა კიდევ თუ შეგვიძლია და ადგილზე თუ შეგვიძლია შეძენა. ბილეთების რაოდენობა ანუ ბილეთები არ თავდება, ჩვენ ამას ჯერჯერობით აქამდე არ მივსულვართ. და არ ვაპირებთ, რომ ვთქვათ, sold out-ი გამოვაცხადოთ. ტერიტორია ფესტივალის ძალიან დიდია, შესაბამისად ჩვენ ძალიან დიდი რაოდენობის ხალხის მისაღებად ვართ მზად. ბილეთები გაიყიდება, ახლა იყიდება ბუნებრივია ონლაინ და იყიდება ტიკეტჯიზე და იყიდება აგრეთვე ფილარმონიის სალაროებში და რა თქმა უნდა გაიყიდება ადგილზე, ფესტივალზე, ფესტივალის და როგორ იყოფა ფასები იგივე სამდღიანი შესაძლებელია ვიყიდო ერთდღიანი, ორდღიანი თუ აი როგორ შემიძლია რომ ეს ფასი ახლა შეგვიძლია ვიყიდოთ როგორც სამდღიანი აბონემენტი, აგრეთვე თითო-თითო დღის ცალკე ბილეთი. ბუნებრივია, როცა დაიწყება ფესტივალი, მაშინ აბონემენტის ყიდვა უკვე მეორე და მესამე დღეს შეუძლებელია და უნდა გადავიდეთ დღიურ ბილეთებზე. ჩვენ აგრეთვე დავამატეთ ძალიან საინტერესო ბილეთის სახეობა, რომელსაც დავარქვით ღამის ბილეთი. ის თუ არ ვცდები 5 ივნისიდან ჩაეშვა გაყიდვაში, რომელიც მფლობელსაც შეუძლია ღამის 12-დან, პირველის ნახევრიდან ამოვიდეს ფესტივალზე. ეს არის ძირითადად ელექტრონული მუსიკის მოყვარული ადამიანებისთვის. რა თქმა უნდა, ჩვენი ელექტრონული სცენები მთელი ღამის განმავლობაში, მთელი ღამის და მთელი დილის განმავლობაში და დაახლოებით მაგ დროს იწყება, შესაბამისად, ვინც არის, თქვა, კონკრეტულად ელექტრონული მუსიკის მუშტარი, იმას შეუძლია ღამის 12 საათზე მოდის დილამდე გაჩერდეს ლის ვანდერლენდში. და ბოლო კითხვას დაგისვამ, დავით, Open Air საკმაოდ წარმატებული ფესტივალი არის ერთ-ერთი საქართველოში. Alter Vision ჯგუფი თუ გეგმავს კიდევ რაიმეს განხორციელებას სამომავლოდ აი ამ მიმართულებით? Open Air-ის გარდა. Open Air-ის გარდა, ცხადია. არის ესეთი გეგმები, უბრალოდ ამ გეგმების შინაარსიდან გამომდინარე ეხლა ამას ვერ გავახმაურებ, თუმცა ჩვენ შესაძლოა თქვა დავაანონსოთ რაღაც ახალი პროექტი შემდეგი 2 თვის არეალში, არ არის გამორიცხული ნამდვილად. და ზოგადად ვფიქრობთ, რა თქმა უნდა, რომ კიდევ უფრო გაფართოვდეს ჩვენი მოქმედების არეალი. ამაზე მეც ახლა ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მაშინ გელოდებით ჩვენს გადაცემაში. მადლობა დავით ცინცაძე იყო გადაცემის სტუმარი, Open Air-ის ორგანიზატორი, ასე რომ ჯუქმები უკვე დაგეგმილია, შეიძლება ესე ითქვას და ის სამი დღე პარასკევი შაბათი კვირა Alice Wonderland-ში გველოდებიან ყველანაირი სტილის მუსიკის მოყვარულებს. საინტერესო კვირის ბოლო იქნება, თუმცა იქამდე საქმიანად გრძელდება, რა თქმა უნდა, ჩვენი ეთერიც და კიდევ რამდენიმე დღის განმავლობაში ბევრ ძალიან საინტერესო სტუმარს და თემას შემოგთავაზებთ, მაგრამ ჯერ დღევანდელი დღე არის და რეკლამის შემდეგ უკვე ბუკა პეტრიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს. ბექა ბაციკაძესთან ერთად დავბრუნდით საქმიანდილის ეთერში და როგორც დაგიანოსეთ, ბუკა პეტრიაშვილი ბემჯის საერთაშორისო მიმომხილველი გვერდება. ასევე ძალიან ბევრი საინტერესო თემა გვაქვს, ძალიან ბევრი რამ ხდება მსოფლიოს გარშემო და მოდით დავიწყოთ სასაუბრო ნამდვილად ბევრი გვექნება ბუკა დილამშვიდობისა. ირანით ვიწყებთ საუბარს, რომელიც მთელ მსოფლიოს საინტერესო ამბებს უანონსებს, მაგრამ რამდენად რეალისტური შეიძლება იყოს, ეს არის კიდევ ერთი საინტერესო მიმართულება. დილამშვიდობის ანა, ბექა, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მართლაც გზავნილები არის ძალიან აღრეული, შეიძლება ასე ითქვას, ორივე მხრიდან. ამერიკის შეერთებული შტატების ერთის მხრივ ანონსებს, რომ რა თქმა უნდა ის არ ყველა შესაძლო ვარიანტს განიხილავს ირანთან მიმართებაში. ასევე იღებს გადაწყვეტილებას, რომ დამატებითი 1000 სამხედრო მოსამსახურე მიავლინოს ირანის მიმართულებით ახლო აღმოსავლეთში უსაფრთხოების უზრუნველყოფისთვის, მაგრამ ამავე დროს, როგორც სახელმწიფო მდივანი მაიკ პომპეო, ისე უშუალო თვითონ დონალდ ტრამპიც, მაგრამ უფრო მაიკ პომპეო ტრამპის სახელით ახმიანებს, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს დონალდ ტრამპს არ სურს ომი ირანთან. აქ არის საუბარი მაიკ პომპეოს მხრიდან ძალიან კონკრეტულ ღია გზავნილებზე ირანის ხელისუფლების მიმართ, როგორც ღია გზავნილებზე, ისე დახურულ გზავნილებზე. ძალიან საინტერესო რამ მოხდა გასულ კვირას, როდესაც იაპონიის პრემიერ-მინისტრი სინძო აბე პირველად 10 წლეულების მანძილზე იმყოფებოდა იაპონიის პრემიერ-მინისტრი ირანში ოფიციალური ვიზიტით. ეს ვიზიტი როგორც ირკვევა, რა თქმა უნდა, გარკვეულწილად კოორდინირებული და შეთანხმებული იყო ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციასთან. დონალდ ტრამპმა პირდაპირ აღნიშნა და ხაზგასმით აღნიშნა, რომ სინძო აბე მისი თხოვნით ამ გზავნილით წავიდა თეირანში, რომ არ სურს ამერიკის შეერთებულ შტატებს ირანთან ომი, მაგრამ ირანი ვალდებულია, რომ ნორმალური თამაშის წესებს დაეთანხმოს, ახალ უკეთეს ბირთვულ შეთანხმებას დაეთანხმოს და მან მიიღოს ეს სწორი გადაწყვეტილება. რას აკეთებს ამ დროს ირანი? ირანი აფეთქებს ეს შეიძლება დადასტურებულად ითქვას, რომ მის მიერ გაწვრთნილი ირანის რევოლუციურ მცველთა კორპუსის მცველთა მიერ გაწვრთნილი სპეციალური ძალები აფეთქებენ ტანკერებს, რომელზეც ტვირთი ეკუთვნის იაპონიას. იაპონიის პრემიერ-მინისტრი იმყოფება თეირანში და ამ დროს ფეთქდება ტანკერი, რომელსაც არის ტვირთი, რომელიც ეკუთვნის იაპონიას. ეს არის გზავნილი, რომ ირანი აკონტროლებს ადგილზე სიტუაციას, ირანი გადაწყვიტავს რა ტვირთი აფეთქოს, რა ტვირთი გაატაროს იმ 20%-დან ნავთობისა, რომელიც გადის ტრადიციულად ყოველწლიურად ორმუზის სრუტეში. ირანი არიხევს უკან, ირანი გზავნილებს უგზავნის როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებს, ისე ევროპას. ამერიკის შეერთებული შტატების მისამართი გზავნის, რომ არ დაუშვას შეცდომა და არ დაიწყოს ომი, ეს იქნება მათთვის დამღუპელი, ასევე გზავნის, რომ პირველი ნაბიჯები სწორედ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა უნდა გადადგას, დაუბრუნდეს ძველ 2015 წლის შეთანხმებას და მოხსნას სანქციები ირანის მისამართით, მაგრამ ამავე დროს ირანი გზავნის ძალიან სერიოზულ და მნიშვნელოვან გზავნილს. შეიძლება ასეც დაერქვას ულტიმატუმს ევროპის ქვეყნების მიმართ, 10 დღიანი ულტიმატუმი, რომ 27 ივნისამდე თუ ევროპა არ მოიმოქმედებს კონკრეტულ ნაბიჯებს, ამერიკის შეერთებულ შტატებთან მიმართებაში იქნება თუ ზოგადად ამ შეთანხმების 2015 წლის ბირთვული შეთანხმების გადარჩენის მიმართულებით ირანი მიაღწევს ძალიან მალე ლიმიტს, 300 კილოგრამიან ლიმიტს გამდიდრებული ურანის დასაწყობების და ის ამ ლიმიტს გადაცდება, ისევე როგორც გაზრდის ურანის მოპოვების გამდიდრების პროცენტს, ეს იქნება 3.7-მდე, ეს არ არის საკმარისი ბირთვული ბომბის შესამუშავებლად, მაგრამ მნიშვნელოვანი არის ენერგეტიკული მოთხოვნილებების დასაკმაყოფილებლად. თუმცა არის მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგმული ბირთვული იარაღის შესაქმნელად. ირანი უგზავნის ამ გზავნილს ევროპელებს, რომელიც სამწუხაროდ უნდა ითქვას და პრეზიდენტმა როჰანიმაც თვითონ განაცხადა, რომ მათ ბევრი კარგი სიტყვა ესმით, ბევრი გამამხნევებელი სიტყვა ესმით ევროპის ქვეყნების ლიდერების მხრიდან, მაგრამ არავითარი კონკრეტული ნაბიჯები და ქმედებები ამერიკული წნეხის შესასუსტებლად და შესარბილებლად და საერთოდ შესაჩერებლად არ იდგმება. იცით, რომ შემუშავებულია სპეციალური მექანიზმი ევროპის ქვეყნების მიერ, გერმანიის და საფრანგეთის თაოსნობით, რომ სანქციების გვერდის ავლით ლეგალურად მოხდეს კონკრეტული თანხების ჩარიცხვა გაყიდული ნავთობისთვის და შემდგომ ეს თანხები გადაირიცხოს ისე, რომ არც ერთი ბანკი არ მოხდეს ამ სანქციების ქვეშ, არც ევროპული და არც სხვა ბანკები არ მოხდნენ ამერიკული სანქციების ქვეშ, მაგრამ ბიუროკრატია თავისას შვება, ეს მექანიზმები და პოლიტიკა თავისას შვება და რეალურად ფერხდება იმ შედეგის მიღწევა, რომელიც ესე ჭირდება ირანს. ირანი არის უმძიმეს ეკონომიკურ მდგომარეობაში, მაქსიმალური წნეხის და გამოისობით ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ისევ ძალიან სერიოზულ სახიფათო ნიშნულებს აღწევს ინფლაციის მაჩვენებლები 51%-ს ასცდა უკვე, იმიტომ რომ ვერ ყიდის იმ მოცულობას ნავთობის, რომელიც აუცილებელია მისი ქვეყნის ეკონომიკისთვის, არის ძალიან სერიოზული წნეხის ქვეშ და ამიტომ მას სხვა გამოსავალი არ რჩება გარდა ამ, ესე ვთქვათ, ენით, ულტიმატუმის ენით ესაუბროს ევროპელებს. პასუხად დიდი ბრიტანეთის მთავრობის სპოუქსპერსონმა, პრეს-სპიკერმა განაცხადა, რომ თუ კი ირანი არ დარჩება შეთანხმების შედეგად აღებული ვალდებულებების ერთგული და ის კიდევ უფრო მეტად დაცილდება ამ შეთანხმების ვალდებულებებს, დიდი ბრიტანეთიც ასევე იძულებული იქნება, რომ მიმართოს ყველა აუცილებელ ზომას, რათა შეჩერდეს და შეფერხდეს ეს პროგრამა. აქ არის ერთ მნიშვნელოვანი კავშირი, მხარდაჭერა ამერიკის შეერთებული შტატებისთვის დიდი ბრიტანეთის მხრიდან, ტრადიციულად, რა თქმა უნდა, საუდის არაბეთი, რომელიც ყველაზე ახლოს არის და ყველაზე მეტად არის შეშფოთებული ირანის გავლენების გაძლიერებით, ირანის მიერ ბირთვული იარაღის შემუშავების ეგრეთ წოდებული პერსპექტივით, ისევე როგორც ისრაელი, რა თქმა უნდა, ეს არის ხაზი, რომელიც ყველაზე რადიკალურად და ყველაზე პრინციპულად ანახორციელებს წნეხს ირანთან მიმართებაში. მაგიდაზე არის სხვათა შორის განხილვაში სამართლებრივი ასპექტებიც კი, როგორც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა, ისე სხვა მაღალჩინოსნებმა ღიად განაცხადეს, რომ ადმინისტრაცია ამბობს, რომ მას არ ჭირდება დამატებითი კონგრესის ნებართვა ირანის წინააღმდეგ სამხედრო მოქმედებების საწარმოებლად. ეს გზავნილები და ეს გადაწყვეტილებები, რომელიც ამერიკიდან ისმის, კიდევ ერთხელ გახდა იმის საფუძველი, რომ მაგალითად აგერ რეაბკოვი ამბობდა, რომ ვაშინგტონი ხელს უწყობს ახლო აღმოსავლეთში დაძაბულობის გაზრდას, ამავე დროს ევროპა აგრძელებს, რომ ამბობს, ევროპაში ამბობენ, რომ რუსეთის მიმართ სანქციები გაიზრდება, მაგრამ ამერიკას სხვა გამოწვევები რჩება და ეს არის არჩევნები, სადაც დონალდ ტრამპმა თქვა, რომ მე თუ არ ვიქნები პრეზიდენტი, მაშინ ამერიკის ეკონომიკა დიდ შავ დღეში აღმოჩნდებაო. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად 2020 წლისთვის შეიძლება გქონდეს სწორედ ეკონომიკა. დღეს ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკა კარგ ფორმაშია, სამუშაო ადგილების რაოდენობა იზრდება, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული, როგორ განვითარდება სავაჭრო და სატარიფო ომები, დაძაბულობები სხვა ქვეყნებთან. ჩინეთთან მიმართებაში ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და განსაზღვრელი. წარმოიდგინეთ, როგორ რეაგირებს ფასიანი ქაღალდების ბირჟები, როდესაც გუშინ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა გამოაცხადა, ღიად განაცხადა, რომ მას ჰქონდა ძალიან კარგი სატელეფონო საუბარი, ხანგრძლივი სატელეფონო საუბარი ჩინეთის პრეზიდენტ სი ძინპინთან და ეს საუბარი ემსახურებოდა იმ მთავარ მიზანს, რომ შეხვედრა აუცილებლად გრძელვა, ესეთი ხანგრძლივი შეხვედრა, საფუძვლიანი განხილვა შედგება იაპონიის ქალაქ ოსაკაში, დიდი ოცეულის ფარგლებში. Standard & Poor's-ის, Dow Jones-ის ინდექსებმა ხელაში ეგრევე გაიზარდა, რა თქმა უნდა, მოახდინა რეაგირება და აიწია. ამდენად ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ფერმერებისთვის, სხვა ტექნოლოგიებში ჩართული ამერიკული კომპანიებისთვის. არის უკვე სიგნალები, რომ გამომდინარე ამ სავაჭრო ომებიდან ცალკეულ კომპანიებს უწევთ სამუშაო ადგილების შეკვეცა და შემცირება. მიუხედავად იმისა, რომ გასულ თვეში, მაისში კიდევ დამატებითი 75,000 სამუშაო ადგილი შეიქმნა ამერიკის შეერთებულ შტატებში, მიუხედავად ამისა, არის სერიოზული საფრთხე იმისა, რომ თუ სავაჭრო ომი გაგრძელდა, ჯერ ეს ერთი შემცირდება სამუშაო ადგილები და მეორე ეს ერთი შეფერხდება ამერიკის ეკონომიკა. დღეს ობიექტურად უნდა ითქვას, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მთავარი, კიდევ ვიხმარ ამ სიტყვას, კანიოკი არის სამუშაო ადგილები, არის ეკონომიკა, ის ამაყობს ამითი და მის საარჩევნო კამპანიის ოფიციალურ სტარტზეც განაცხადა, რომ არ ყოფილა ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში, რომ ასე ღონიერი ყოფილიყოს ამერიკის ეკონომიკა, მაგრამ რეალურად ისიც ასევე ათვიცნობიერებს ეკონომისტებიც მის ირგვლივ, მის გუნდში და გარემოცვაში, რომ თუ ეს სავაჭრო ომები და დისპუტები გაგრძელდება, მისი ეკონომიკა შეიძლება შეფერხდეს, მაჩვენებლებიც შემცირდეს და შესაბამისად გავლენა იქონიოს ამომრჩეველთა რაოდენობაზე. ამ მხრივ ძალიან საინტერესო რამ მოხდა სხვათა შორის, გაჟონა ტრამპის საარჩევნო კამპანიის შტაბიდან, ესე ვთქვათ, კვლევებმა, რომელიც ჩატარებული იქნა დონალდ ტრამპის მიერ დაქირავებული პოლსტერების კვლევარებისგან, რომლის თანახმადაც არ მთელ რიგ შტატებში ბაიდენი არის წინ ვიდრე დონალდ ტრამპი. ამან განრისხება გამოიწვია დონალდ ტრამპის და მიახსნა ეგრევე, მიაცალა თავები და ეხლა სხვა მკვლევარები ყავს დაქირავებული, მაგრამ ამ კვლევების და მიუხედავად ამ კვლევებისგან დამოუკიდებლად უნდა აღინიშნოს, რომ ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი და სენატორი ამერიკის შეერთებული შტატების ჯო ბაიდენი საუცხოო მაჩვენებლების დემონსტრირებას ახდენს. წარმოიდგინეთ, რომ ფაქტიურად ყველა კვლევის შედეგად ის არის პირველ ადგილზე დემოკრატებში, 20-ზე მეტ დემოკრატ კანდიდატ შორის ის სტაბილურად აჩვენებს 32%-იან მაჩვენებელს, მაშინ როდესაც მისი უახლოესი მდევარი ბერნი სანდერსი არის 17%-იან, 17, 16, 15%-ის მაჩვენებლით და ასევე ელიზაბეთ უორენი მესამე ადგილზე, რომელიც არის სადღაც დაახლოებით 10-12%-ის, რომელსაც ძალიან სერიოზული პროექტი და პროგრამა აქვს სესხების განვლების, სტუდენტური სესხების განვლების, მაგრამ აქ არის თავარი, რა თქმა უნდა, რომ ეს არის საკანონმდებლო აქტით სტუდენტური სესხების განვლება 46 მილიონი სტუდენტი სწავლობს დაახლოებით ამერიკის შეერთებულ შტატებში და მათ ეძლევათ შესაძლებლობა, რომ ეს თანხა საერთო ჯამში გადაცილებული არის 1 ტრილიონს და ელიზაბეთ უორენის 2 ტრილიონზეც არის. ელიზაბეთ უორენის ინიციატივა გულისხმობს განსაკუთრებით დიდრებისთვის დამატებითი გადასახადების დაწესებას, რისი მეშვეობითაც სადღაც დაახლოებით 750 მილიარდის მოძიება იქნება შესაძლებელი. ეს ყველაფერი ჯერ კიდევ წინაა მას მოსყიდვა. ამასთან დაკავშირებით სხვათა შორის ალბათ მათ უფრო დიდი გამოცდილება აქვს და უფრო აკურატულად გადიან და თავის იურისტებთან და ესე ვთქვათ სპეციალისტებთან უფრო კარგად აქვთ ეს გაანალიზებული და შეთანხმებული, რომ არც ეუთოს და არც სხვა რომელიმე ორგანიზაციას არ გაუშდეს რაიმე კითხვის ნიშნები, მაგრამ დღევანდელი გადმოსახედიდან რეალურად შეიძლება ითქვას, რომ მაინც ყველა შემთხვევაში დონალდ ტრამპის მთავარ კონკურენტად დღეს მოიაზრება ჯო ბაიდენი. ჩვენ მეგობარს ვესაუბრებოდი ჯო ბაიდენის ბანაკიდან ზუსტად ამ დღეებში. დონალდ ტრამპის მთავარ სატკივარს შიგნით, გუნდის შიგნითაც კი წარმოადგენს ბაიდენი. ის მართალია თავიდანვე თავს ესხმოდა მძინარე ჯო და ასე შემდეგ, მაგრამ ერთ-ერთ ესე ვთქვათ ღონისძიებაზე მან თავის ესე ვთქვათ გარემოცვას პირველი შეკითხვა რაც დაუსვა მას მერე რაც ხელი ჩამოართვა და მიესალმა, აბა რას ფიქრობთ ჯო ბაიდენზე? ანუ ის რეალურად შფოთავს, რეალურად ფიქრობს, იმიტომ რომ არც ისე მძინარა არის ჯო ბაიდენი, რომელსაც აქვს ძალიან დიდი საერთაშორისო ავტორიტეტი და იმ შტატებში, რომელიც განსაზღვრელი და გადამწყვეტი არის ტრამპის გამარჯვებისთვის, ძალიან სერიოზულ მაჩვენებლებს აჩვენებს. ამიტომ ეკონომიკაზე აქცენტი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ულტრაზომას იღებს ბოლო შემდეგ კვირაში უკვე დონალდ ტრამპი კიდევ ერთ ნაბიჯს დგავს, როდესაც არალეგალური მიგრანტების გაძევებას აპირებს. ამას რა მოყვება საერთოდ თვითონ, იმიტომ რომ მილიონობით ადამიანის გაძევებას აპირებენ, ძალიან სერიოზულად აღრევს და დაძაბავს ეს სიტუაცია. შეიძლება ვიღაცა ძალიან ბედნიერი იყოს საქართველოში, რომ ყოჩახ დონალდ ტრამპი, რომ ესე უნდა მაგათ და უნდა გადენო და უნდა გაყარო, მაგრამ თვითონ ამერიკაში ამას მიმართ ერთგვაროვანი დამოკიდებულება ნამდვილად არ არის. იქ შეიძლება ბევრი ოჯახების დანგრევა და ბევრი ეფექტიც არ შეიძლება რომ ერთგვაროვანი იყოს, თუმცა სამუშაო ძალა ეკონომიკისთვის ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, მათ შორის ერთმნიშვნელოვნად. ფასიდან გამომდინარე, რომელსაც არალეგალები იღებენ გაწეული სამუშაოში შედარებით, ვთქვათ, ვიდრე მოქალაქეები. ძალიან საინტერესო კვირეული არის, დიპლომატიური კვირეული ჯერ იწყება და კიდევ უფრო გაგრძელდება, შეიძლება ასე ითქვას, იგივე დონალდ ტრამპის შეხვედრა რო ავიღოთ, რომელიც ამ თვეში უნდა გაიმართოს და ფაქტია, რომ ძალიან საინტერესო შედეგებს ველოდებით. რა ხდება სხვა დანარჩენ ნაწილში? ზელენსკის შეხვედრა ჰქონდა. ზელენსკი არ ჩერდება. ვერ ისვენებს. ყოჩახ მაგას რო ვერ და არ ისვენებს. შადრევნებს იქეთ ლიდერებთანაც ახერხებს რომ გაიგოს. ნამდვილად მან შიდა პოლიტიკური, ესე ვთქვათ, ბატალიების გარდა მან ძალიან აქტიური სერიოზული ნაბიჯები განახორციელა. ძალიან მნიშვნელოვანი იყო მისი ეს ვიზიტი პარიზში, შემდეგ ბერლინში, სიცხისგან ნახეთ რა დაემართა გერმანიის კანცლერს, მაგრამ მადლობა ღმერთს, კარგად არის და ჯანმრთელად არის. ზელენსკიმ არ დაარღვია პროტოკოლი და არ შეიმჩნია საერთოდ, ქება და დიდება გერმანიის კანცლერს გამძლეობისთვის, მაგრამ მთავარი რაც არის, მთავარი გზავნილი საფრანგეთის და გერმანიის ლიდერებთან შეხვედრიდან, რომ სანქციები გაგრძელდება, სანქციები არ მოიხსნება, გერმანიის კანცლერმა განაცხადა, რომ სანქციები არ მოიხსნება, ვიდრე რუსეთი უკან არ დაიხევს ყირიმის ანექსიის საკითხიდან, არ აღდგება სტატუს კვო, არ აღდგება რეალურად სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა უკრაინის, არ შეწყდება დონბასში, არ შეწყვიტავს რუსეთი აგრესიულ და პროვოკაციულ ქმედებებს, პირდაპირ ომს უკრაინის წინააღმდეგ. ერთი საინტერესო მომენტი იყო სხვათა შორის საფრანგეთის პრეზიდენტთან შეხვედრისას თარჯიმანს ალბათ შემთხვევით გაეპარა, რომ თავისი ინიციატივით თარგმნა ყოველ შემთხვევაში, რომ უკრაინის პრეზიდენტი მზად არის პირდაპირი მოლაპარაკებები აწარმოოს სეპარატისტებთან, იქვე ჩაასწორა უკრაინის პრეზიდენტმა, რომ არავითარ პირდაპირ მოლაპარაკებებზე არ წავა სეპარატისტებთან, ის მზად არის მინსკის ფორმატით რუსეთთან შესახვედრად, ნორმანდიულ ოთხეულში რუსეთთან შესახვედრად, ის მზად არის ამ მოლაპარაკებების საწარმოებლად და მზად არის ნაბიჯები გადადგას იმისთვის, რომ შეწყდეს აღმოსავლეთ უკრაინაში ომი და დაიწყოს საუბარი ყირიმის დეანექსიაზე, ანუ რუსების გასვლაზე. რუსეთის რეაქცია ბუნებრივი იყო, მათ რეალურად მოახდინეს ის რეაგირება, რაც მათგან მოსალოდნელი იყო და არ იყო უცხო, რომ მათ არაფერი აქვთ პრინციპში ყირიმთან მიმართებაში სასაუბრო არც უკრაინასთან და არც დანარჩენ მსოფლიოსთან, ეს უკვე დახურული და გადაწყვეტილი საკითხია, რაც შეეხება აღმოსავლეთ უკრაინას, მათ უნდა ისაუბრონ პირდაპირ სეპარატისტებთან, აღმოსავლეთ უკრაინაში სეპარატისტებთან. რუსეთი დგავს ჩვენთვის კარგად ნაცნობ ნაბიჯებს, ტკივნილ ნაბიჯებს, იწყებს პასპორტიზაციას აღმოსავლეთ უკრაინაში. მოკლედ, გლის თავზე სახარებას კითხულობდნენ, ნამდვილად რუსეთზე არის ნათქვამი. ერთი რაც არის მნიშვნელოვანი, რომ ევროპამ გაათვიცნობიერა ნელ-ნელა მძიმედ დიდი ფასის საფუძველზე შედეგად, მაგრამ გაათვიცნობიერა, რომ ამ რუსეთთან ნორმალური ლაპარაკი, ნორმალური ურთიერთობები შეუძლებელია რეალურად. ჩვენთან შეიძლება მარტო როც დეპუტატ გავრილოვთან ილაპარაკოს ადამიანმა, რომელსაც ესეთი პოზიციები და დამოკიდებულებები აქვს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასთან და საქართველოს ტერიტორიებთან მიმართებაში, ევროპაში, ცივილიზებულ სამყაროში ამასთან დაკავშირებით ძალიან მკაფიოდ არის პოზიციები ჩამოყალიბებული. ამას დაადასტურებს ევროკავშირის სამიტიც, რომელიც არის დაგეგმილი ხვალზე. ასევე უნდა განისაზღვროს, გამოიკვეთოს კანდიდატურები, ვინ იქნება ხელმძღვანელ რგოლში ევროკავშირის. ძალიან მნიშვნელოვანია ის გარემოება, რომ ვერ მოხდება ერთი კონკრეტული პოლიტიკური ძალის მიერ ამა თუ იმ კანდიდატის დასახელება. ძალიან სერიოზული და ცხარე დებატები მიდის ამასთან მიმართებაში, თუმცა უკვე ის დროა, როდესაც კონსულტაციები უნდა დასრულდეს და გამოიკვეთოს, ვინაიდან 1 ნოემბრიდან ევროკავშირს უნდა ჩაუდგეს სათავეში ევროკომისიის პრეზიდენტი, უმაღლესი კომისარი საგარეო და უსაფრთხოების საკითხებში და 1 დეკემბრიდან ევროკავშირის საბჭოს პრეზიდენტი, რომელიც უნდა შერჩეულ იქნას ევროკავშირის წევრი ქვეყნების მხრიდან. შერჩევის კუთხით ბოლო ინფორმაციას ვიტყვი, არის დიდ ბრიტანეთში ძალიან საინტერესოდ ვითარდება მოვლენები. არ უნდა ველოდოთ სენსაციას, ბორის ჯონსონი ლიდერობს და შემდეგი სამი მდევარის ერთობლივ დაჯამებულ რაოდენობას იღებს ყოველ შემდეგ ტურში და ყოველ შემდეგ ეტაპზე. არ არის კითხვის ნიშნები მასთან მიმართებაში. მეორე მაგალითად 126 ხმა მოიპოვა ახლა წინა ბოლო კენჭისყრაზე, კიდე გაიმართება ამ დღეებში, დღეს ხვალ, და მისმა მდევარმა ამჟამინდელმა დიდი ბრიტანეთის დივანმა, საგარეო მდივანმა 47 ხმა მიიღო. სურათი ნათელია, უნდა რეალურად ვიცოდეთ, რომ უახლოეს პერიოდში თუ რაღაცა აპოკალიფტური სასწაული არ მოხდა, მომავალი შემდეგი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი იქნება ბორის ჯონსონი, რომელიც მართალია გულზე მჯიხს ირტყავს, რომ შეთანხმება თუ არ შეიცვალა, შეთანხმების გარეშეც გავა დიდი ბრიტანეთი ევროკავშირის შემადგენლობიდან, თუმცა რეალურად თუ ჩავხედავთ, არც კონსერვატიული პარტია და არც ბრიტანეთის პარლამენტი ზოგადად არ არის მზად შეთანხმების გარეშე დიდი ბრიტანეთის გასვლის. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები, ძალიან საინტერესოა შემდეგი კვირეულიც და მოკლედ ცხელი ზაფხული დიპლომატიურადაც ცხელია და კომბლების თლას ჯობია საერთაშორისო ურთიერთობებს უყუროთ და ნუ ეგენი როგორც უყურებენ, ჯობია მასე არ უყუროთ, იმიტომ რომ მაგ მიმართულებითაც საინტერესო ხედვებია. გუგინსტერმა უსმინა საერთოდ, ნუ ასე. მადლობა ვისაც რომ იყავით ჩვენთან ერთად, კიდე ტრადიციულად საინტერესო მიმოხილვით ალექსი პეტრიაშვილი ბემჯი საერთაშორისო მიმოხილველი იყო საქმიანი დილის მაყურებლებისათვის და ტრადიციულად შეგახსენებთ, რომ Forbes ჯიზე უნდა ეკითხოთ მისი ძალიან საინტერესო ბლოგები და ორშაბათისთვის დაელოდოთ განახლებულ ბლოგს, ოთხშაბათს კი რა თქმა უნდა საქმიანი დილის ეთერში შემოგვერდება ბუკა. ახლა მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება და გავაგზავნებთ ჯანდაცვის თემაზე საუბარს. პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ ჯანდაცვის ახალი მინისტრის წარდგენისას სამთავრობო პროგრამის პრიორიტეტულ მიმართულებებზე ისაუბრა, მათ შორის პრემიერმა ყურადღება ეგრეთ წოდებულ ჯიბიდან გადახდებზე გაამახვილა და განაცხადა, რომ მთავრობას აქვს კონკრეტული ინიციატივა, რომელიც მოქალაქეებს მედიკამენტების შეძენისას ამ მტკივნეულ პრობლემას მოუგვარებს. ვიდრე მთავრობა ახალ მინისტრთან ერთად რეფორმის მეორე ტალღას დაიწყებს, იქამდე ჯანდაცვის პროგრამების ათვისების მაჩვენებლებს თათია ჩაფიჩაძემ გადახედა და ის ამ თემით ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება სტუმართან ერთად. თათია, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. დიახ, იმ ფონზე, რაც ქვეყნის მოსახლეობის დიდი ნაწილი მედიკამენტების ხელმისაწვდომობაზე საუბრობს და დანახარჯების ყველაზე დიდი წილი სწორედ წამლებზე მოდის, ირკვევა, რომ მიმდინარე წელსაც ჯანდაცვის ბიუჯეტში მედიკამენტების პროგრამის ათვისების მაჩვენებელი საკმაოდ დაბალია. 2019 წლის თითქმის 6 თვის მონაცემებით 20 მილიონი ლარიდან დახარჯულია მხოლოდ 970,000 ლარი, ანუ 1 მილიონზე ნაკლები. ეს მონაცემები კი გარკვეული დასკვნების გამოტანის საშუალებასაც იძლევა და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტების უზრუნველყოფის პროგრამა წელსაც ისევე როგორც 2017 და 18 წლებში ქაღალდზე რჩება და 100,000-ობით ის მოქალაქე, ვისთვისაც ის შეიქმნა, ფაქტობრივად სარგებელს ვერ ნახულობს. იგივე პრობლემა იყო სხვათა შორის 2018 წელსაც, როცა ქრონიკული დაავადებების მედიკამენტებით უზრუნველყოფის პროგრამით გათვალისწინებული 10 მილიონი ლარიდან მოქალაქეებამდე მხოლოდ 1,700,000 ლარის წამალი მივიდა, იმის მიუხედავად, რომ ჯანდაცვის სამინისტრომ შარშან 8 მილიონი ლარის წამალი შეიძინა. ჯამრად 2017-2018 წლებში ამ პროგრამით სულ 32-33,000-მდე პირმა ისარგებლა, არადა პროგრამის წარდგენის დროს 2017 წლის 1 მაისს უკვე ყოფილმა მინისტრმა დავით სერგეენკომ თქვა, რომ პროგრამა 150,200,000-მდე ადამიანს მისცემდა მედიკამენტების შესყიდვის დაფინანსების შესაძლებლობას. კიდევ ერთი და ბოლო წლების ყველაზე მნიშვნელოვანი პროგრამა, რომელზეც გუშინ პრემიერმაც ისაუბრა, ეხება C ჰეპატიტის ელიმინაციას, მიუხედავად იმისა, რომ გათავისუფლების მიზეზებს შორის განსაკუთრებული აქცენტი ამაზე არ გაკეთებულა, მონაცემები ამბობს, რომ ათვისების მაჩვენებელი ამ პროგრამაშიც საკმაოდ დაბალია. 11 მილიონიდან წელს 5 თვენახევრიან პერიოდში 2 მილიონ ნახევარზე ნაკლებია დახარჯული და ეს იმ ფონზე, როდესაც პროგრამის ელიმინაციის საბოლოო თარიღი 2020 წელია დასახელებული. სხვათა შორის ათვისების მაჩვენებელში პრობლემა იყო გასულ წელსაც, როცა თავდაპირველად გამოყოფილი 16 მილიონიდან ჯერ 14 მილიონამდე შემცირდა, ხაზინის მონაცემებით კი 11 თვეში პროგრამის ბიუჯეტიდან სულ 4,700,000 ლარი იყო დახარჯული. C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა 2015 წლის აპრილიდან მიმდინარეობს და დღეისთვის მკურნალობის კურსი წარმატებით 55,000 პირს აქვს დასრულებული. აღსანიშნავია, რომ ამ პროგრამაში ჩართულ პირთა რაოდენობა 2018 წელს წინა ორი წლისგან განსხვავებით მნიშვნელოვნად შემცირდა, მაგალითად, თუ 2016 წელს წლის განმავლობაში მკურნალობა 24,000-მდე პირმა დაასრულა, 2017-ში ეს მონაცემები 17,000-მდე, 2018 წლის 10 თვეში კი 10,000-მდე იყო შემცირებული. ხაზინის ბოლო მონაცემების მიხედვით, რაც ასევე თვალში მომხვდა, იყო სამედიცინო დაწესებულებების რეაბილიტაცია და აღჭურვისთვის გამოყოფილი თანხები, რომელიც მიმდინარე წელს 20 მილიონია, ამ დროისთვის კი ნახევარი მილიონიც კი არ არის დახარჯული, ჯამში 486,000 ლარი. ყველაზე სტაჟიანი, ეგრეთ წოდებული, უკვე ყოფილი მინისტრის დავით სერგეენკოს მინისტრობის და პროგრამის ეფექტურობის შეფასებას უკვე სტუდიაში ვაგრძელებთ. ჯანდაცვის ექსპერტი სერგი ჩიხლაძე იმყოფება ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ხართ დილიდან ჩვენი სტუმარი. მოკლედ დავიწყოთ, 7 წელი მართავდა დავით სერგეენკო ჯანდაცვის სამინისტროს და მოდით შევაფასოთ პირველ რიგში ბოლო 7წლიანი პოლიტიკა, თქვენ როგორ აფასებთ, როგორი იყო ეფექტურობა იმ პროგრამებისა, რომელსაც ის გვთავაზობდა და ზოგადად რეფორმების პირველი ტალღა, რაც მისი მინისტრობის პერიოდში ჰქონდა. აბსოლუტურად სწორი ანალიზი გააკეთეთ რამოდენიმე პროგრამის და ნუ პრინციპში აღარ გავმეორდები, არც ერთი ეს პროგრამა, სამწუხაროდ არც ჰეპატიტის პროგრამა, ელიმინაციის პროგრამა, არც ქრონიკული მედიკამენტების, დაავადების სამკურნალო მედიკამენტების პროგრამა შედეგებზე ვერ გავიდა, იმიტომ რომ იგივე C ჰეპატიტზე, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული, ყველაზე საჭირო პროგრამა, თქვენ თვითონაც ახსენეთ, რომ 55,000-მდე ადამიანმა იმკურნალა, რა ძალიან როგორც პროგრამისთვის ცალკე ეს რო არ იყოს ელიმინაციის პროგრამა, კარგი მაჩვენებელი იქნებოდა, თუმცა იმისთვის რომ ელიმინაცია მიღწეული იქნას და რისთვისაც ამერიკის მთავრობამ და კომპანია გილეადმა ეს მილიარდობით დოლარის, ასე ვთქვათ, მედიკამენტები საქართველოს აჩუქა და საქართველოს მოსახლეობას, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მათ. ამისთვის 120,000 ადამიანმა სულ მცირე უნდა ჩაიტაროს იმკურნალოს და განიკურნოს, ხო? 4 წლის განმავლობაში 55,000 ადამიანი ჩაერთო იმკურნალა და დარჩენილ ერთ წელიწადში გასაგებია, რომ 70,000 ადამიანი ვერაფრით ვეღარ ჩაერთვება. ზუსტად ეს არის პროგრამა და საქართველოს მოვალეობა, რასაც საქართველოს მხარე იღებდა იგივე ამ პროგრამაში, იყო ერთადერთი, რომ მოეძიებინა და პროგრამაში ჩაერთო ადამიანები. სხვა დანარჩენი მთელი ფინანსური მხარე, რაც კიდევ ვიმეორებ, მილიარდობით ლარზე აღემატება, მთლიანად უზრუნველყოფილი იყო ამერიკის მთავრობის მხრიდან. შესაბამისად, ეს ერთადერთი მოვალეობა საქართველოს მთავრობამ ვერ შეასრულა. კომუნიკაციის რა არის პრობლემა, როცა თანხაც გამოყოფილია, არსებობს ასეთი ბენეფიტი, ვთქვათ, ამერიკის მთავრობის. კი, ეს არის ის სისტემური პრობლემა, რასაც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ არსებობს ჯანდაცვის სამინისტროში. ეს არის პროგრამების მართვის, ადმინისტრირების პრობლემები, ეს არის პირველადი ჯანდაცვის რგოლის აუთვისებლობა, სხვა შორის არ შეიძლება არ ვახსენოთ, რომ 7 წლის განმავლობაში არაფერი გაკეთებულა პირველადი ჯანდაცვის მიმართულებით, არანაირი რეფორმის, აი პატარა, ასე ვთქვათ, წამოწყებაც კი არ ყოფილა პირველადი ჯანდაცვის და ზუსტად პირველადი ჯანდაცვა როცა არ გივარგა, როდესაც საზოგადოებრივი ჯანდაცვის სერიოზული პრობლემები გაქვს, როდესაც ოჯახის ექიმების ინსტიტუტი არ მოქმედებს ისე უნდა როგორც უნდა მოქმედებდეს, რასაკვირველია ნებისმიერი დაავადების, მათ შორის C ჰეპატიტის, ვთქვათ, პაციენტების ბენეფიციარების მოძიება, ჩართვა, დარწმუნება, რომ უნდა ჩაერთონ პროგრამაში, ინფორმაციის მიტანა, კომუნიკაცია ვერ შედგება, ხომ? ანუ ეს პრობლემები ერთმანეთთან ბმული არის, ხომ? და გარდა ამისა შეგახსენებთ, რომ ნუ ახლა წარმოიდგინეთ 2000 ადამიანი სამკურნალო მთლიანი დოზა შარშან უბრალოდ გადაყარეს, იმიტომ რომ ვადა გაუვიდა, იმიტომ რომ სამინისტრომ ვერ აითვისა. შეგახსენებთ, რომ ერთი ადამიანის მკურნალობის ღირებულება, საბაზრო ღირებულება მინიმუმ არის 80-დან 85,000 დოლარამდე. ხა გადავამრავლოთ ეს 2000-ზე და ასეულ მილიონობით დოლარზე ავდივართ, რაც მართალია რომ ნაჩუქარი და ჩვენს ბალანსზე იყო, მაგრამ ეს ნუ იგივე თანხების განიავება და უმიზნოთ, ასე ვთქვათ, ხო, გადაყრა არის, რაც რასაკვირველია უპატიებელია. გარდა ამისა, თქვენ ახსენეთ ქრონიკული მედიკამენტების პროგრამა, დაავადებების სამკურნალო მედიკამენტების პროგრამა, რომელშიც პირველ წელს 5%-იან მაჩვენებელზე გავიდნენ, მეორე წელს 10%-იან მაჩვენებელზე და ნუ წელს 5%-იც არ არის ათვისებული იმ თანხის 6 თვის თითქმის მონაცემებით და წარმოიდგინეთ შარშან ახლა გახსოვთ ბატონ სერგეენკოს გამოსვლა, რომ ნუ არაუშავს ახლა ვერავითვისაც ამაგერთ მედიკამენტები ვიყიდეთ და დავასაწყობეთ შემდეგი წლისთვისო და ეს ხდება ქვეყანაში, სადაც ადამიანები პირდაპირ ამ სიტყვის გაგებით წამლების და იმიტომ რომ წამლებს ვერ ყიდულობენ, იღუპებიან, ხო? ყველაზე დიდი პრობლემა ხა 10 ადამიანიდან რო გავაჩეროთ გარეთ და 9 გეტყვით, რომ ეს არის წამლები და ასეთ ქვეყანაში იწყება მედიკამენტების პროგრამა და ის ხან ვერათვისებული არის, ხან მედიკამენტებს ასაწყობებენ, რომ როგორც ვთქვათ, C ჰეპატიტის სამკურნალო გადაყარა. და ერთ დავამატებ კიდევ ძალიან დიდი პრობლემა არის უკვე დგას წლებია საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში, რომელიც ყველაზე მსხვილი პროგრამაა და ყოველწლიურად არის დეფიციტური ხარჯვა, გარღვევა ბიუჯეტის ხან 70 მილიონი, ხან 100 მილიონი, ხან 125 მილიონი, ხან 50 მილიონი, რაც რასაკვირველია ვენანაირად ვერ შეფასდება როგორც პროგრამის ეფექტური მართვა და ადმინისტრირება და თან არ დაგავიწყდეთ ეს იმ ფონზე, რომ წლიდან წლამდე ბენეფიციარების რიცხვი, ანუ ის ადამიანები, ვინც სარგებლობენ საყოველთაო ჯანდაცვით, მცირდება, იმიტომ რომ შეგახსენებთ 2017 წელს თითქმის მილიონზე მეტი ადამიანი ამოიღეს, თქვა სხვადასხვა სერვისები შეეზღუდათ უფრო სწორედ მათ, სერვისების სპექტრი და მოცულობა მცირდება, ხო? და ნუ ამის ფონზე ბიუჯეტი იზრდება, ადამიანები ვინც სარგებლობენ საყოველთაო ჯანდაცვის, მათი რიცხვი მცირდება და მაინც ხო ის საოცრებო პარადოქსია არ ყოფნის და ეს ასეულობით მილიონი გაურკვეველ ვითარებაში იხარჯება. და არ დაგვაუწყდეს კიდევ ერთი რამე, ხა ჩვენ ხშირად ვაკეთებთ ახლა და მოიხსენებთ თქვა აი ჯანდაცვის მინისტრი და მხოლოდ ჯანდაცვის პროგრამებზე, მაგრამ კიდევ უფრო დიდი თანხები და კიდევ უფრო დიდი წილი ჯანდაცვის სამინისტროს მთლიან სახელს აღარ დავასახელებ, ხომ მოდის ზუსტად სოციალურ პროგრამას, სოციალური მიმართულებით. თუ 4 მილიარდია ჯანდაცვის ბიუჯეტის, ხო, სამინისტროს ბიუჯეტი, თითქმის 35% მთელი ქვეყნის ბიუჯეტის. აქედან მილიარდი ლარი, მილიარდი 44 მილიონი იხარჯება ჯანდაცვის პროგრამებზე, დანარჩენი 3 მილიარდიდან თითქმის 90% სოციალური მიმართულებები, თქვათ პენსიები, სოციალური გასაცემლები, სოცუზრუნველყოფა და ასე შემდგომ, ხო? სოციალური მიმართულებით აბსოლუტური ჩავარდნა, რასაც მოწმობს კიდევაც საყოველთაო გაფიცვა, რომელიც თქვათ სოცმუშაოკები აწარმოებენ და სრული პარალიზება გამოიწვია ამ სფერომ. ეხლა ნუ აი უბრალოდ ციფრებში ეხლა ღრმად აღარ შევალ, დრო არა გვაქვს, მაგრამ ერთ სოცმუშაკზე ასობით საქმე არის ჩამოკიდებული, როდესაც ევროპული საშუალო ევროპული სტანდარტით მაჩვენებლით 10-15 საქმეზე მეტი არ უნდა იყოს. ეს ნიშნავს, რომ აბსოლუტურად მოშლილია ეს სფერო და ბატონმა მინისტრმა თვითონაც განაცხადა, რომ აი 7 წლის თავზე აღმოვაჩინე თუ რაოდენ დიდი პრობლემები ყოფილა ამ სფეროშიო და შესაბამისად ის თვამიდა, რომ წინა პირობა ბატონი მინისტრის გათავისუფლების იყო არა დღეს, არამედ უკვე რამდენიმე წელია ეს. თუმცა ყოფილიყო ახალი სისხლი ამ სფეროში. ხო, თუმცა ახლა ის ვინც წარადგინეს, მე მაინდამაინც ისეთ ეფექტურ, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებად ვერ ჩავთვლი. გაქვთ რაიმე კომუნიკაცია რადგან ამ თემას შეეხეთ, თუ იცნობთ ჯანდაცვის ახალ მინისტრს და მობიდინები? არავინ არ იცნობს, აქ მარტო პირად ნაცნობობაზე და ცნობადობაზე არ არის საუბარი, არამედ ხა ყველანი მეტნაკლებად, როდესაც ეს ინფორმაცია გავრცელდა, მაინც გულის სიღრმეში ყველას გვჯეროდა, რომ ვთქვათ, ეს არ იქნებოდა სიმართლე და საკუთარი, ვთქვათ, ექიმიდან, ვთქვათ, ახლა საკუთარ სტომატოლოგს აღარ წარადგენდა, ვთქვათ, ისევ საჩხერის საავადმყოფოდან მინისტრად ბატონი ივანიშვილი. თუმცა აქაც მოვტყუვდით, ჩვენ მაინც გვეგონა ყველას, რომ მაინც იქნებოდა ადამიანი, ვინც მეტნაკლებად გარკვეულია სისტემაში, ვინაც იცის ჯანდაცვის სისტემა, ვისაც რაღაცა პროფესიული გამოცდილება აქვს ამ მხრივ, ვთქვათ, პროგრამების მართვის, ან აქ, ან საზღვარგარეთ, ან რაღაცა გაუკეთებია ჯანდაცვის მიმართულებით, ჯანდაცვის პოლიტიკა, რაღაცა სტრატეგია დაუწერია, რაღაცა, მაგრამ მაინც აქაც მივიღეთ ძალიან თუ არა, რა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა უნდა გადავიდეს საზღვაო კომპანიების ხელში. ანუ რამდენად იყო ეს პრობლემა, როდესაც სამინისტრომ თავის თავზე აიღო ყველაფერი და ფაქტობრივად თვითონ გახდა ყველა სერვისის მიწოდებელი და ამან რამდენად ჩვენ ვისაუბრეთ არაერთხელ ამ ეთერშიც და ზოგადად ბოლო წლების განმავლობაში ვსაუბრობთ, რომ გამუდმებით იზრდება ჯანდაცვის ხარჯები, რომ ეფექტი არ არის ის, რაც გვინდა რომ იყოს. რა არის ამის მთავარი მიზეზი? ის რომ თქვათ სადაზღვევები სრულად ამოგდებულები იყვნენ ამ სქემიდან და რამდენად აუცილებელია რომ ეს რგოლი დაბრუნდეს უკვე გაკონტროლდეს. მსჯელობა იყო ჯერ კიდევ 2016 წელს, როდესაც უკვე ნათელი გახდა, რომ სახელმწიფო ვერ აკონტროლებდა ხარჯებს და ყველაფერი კარგად, რბილად რო ვთქვათ, ვერ მიდიოდა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში და ამას სხვათა შორის შეხვედრებიც იყო ჯანდაცვის კომიტეტში, სპეციალისტების მსჯელობა იყო და იყო ამაზე მსჯელობა, რომ ვთქვათ, გაზრდილიყო როლი სადაზღვევო კომპანიების, რომ მოსახლეობას შესაძლებლობა ჰქონოდა, რომ ვთქვათ, გარდა სახელმწიფო ასე ვთქვათ, იმ სერვისებისა, რომელსაც სახელმწიფო აფინანსებს, ვთქვათ, შესაძლებელი ყოფილიყო გარკვეული დაშენებული შემავსებელი პაკეტების არსებობის, რაც სხვათა შორის ადამიანისთვისაც ასე ვთქვათ, შვება იქნებოდა, იმიტომ რომ რაღაც სერვისს სახელმწიფო დაუფინანსებდა და ის, რასაც სახელმწიფოს არ დაუფინანსებდა, შედარებით დაბალ ფასად იყიდი და ვთქვათ, სადაზღვევო კომპანიისაგან, იმიტომ რომ ხა მთელი სერვისი რო იყიდო, ეს არის სიტყვაზე 100-120 ლარი უნდა გადაიხადო, ხო, საშუალოდ, ვთქვათ, ოჯახურ პაკეტში, მაგრამ თუ აქედან რაღაცა სახელმწიფო მიფინანსებს და მე საშუალება მაქვს რომ ეს დავამატო, ნუ შესაბამისად ამის მესამედი და მეოთხედი თანხის გადახდა შეიძლება მომიწვიო. შესაბამისად, გარკვეული რისკების გადანაწილება მოხდებოდა სახელმწიფოდანსა და საზღვაო კომპანიებს შორის და სახელმწიფოც უკეთეს მდგომარეობაში აღმოჩნდებოდა, ხო? იყო მოსაზრება რომ გაგვემართე ისევე როგორც ბევრ ქვეყანაში, ევროპულ ქვეყნებში ვთქვათ და ამას ქვია ასე ვთქვათ მართული კონკურენციის მოდელი, როდესაც რამდენიმე კონკურენტი მოთამაშეა და ეს სხვა შორის საშუალებას მისცემდა, რომ ფასების დაწევის, ასე ვთქვათ, სტიმულიც ყოფილიყო, იმიტომ რომ როდესაც რამდენიმე კომპანია, როდესაც საერთოდ კონკურენცია ყოველთვის კარგია. მონოპოლისტი ეს კერძო კომპანია იქნება თუ სახელმწიფო, ყოველთვის მთავრდება ცუდად. და შესაბამისად, თუ იქნებოდა ეს კონკურენტული ბაზარი, ვთქვათ, სხვადასხვა ფასებს დადებდნენ საზღვაო კომპანიები, ვიღაცა წამლებსაც შეიყვანდა, სახელმწიფო თავის მოთხოვნებს წაუყენებდა, ეს მხოლოდ გააჯანსაღებდა ამ პროცესს. თუმცა ეს არ მოხდა. დღეს გვაქვს სახელმწიფო, რომელიც ვერ აკონტროლებს ხარჯებს, სახელმწიფო, რომელიც ცდილობს, რომ არათუ გააუმჯობესოს პროგრამა, რომ საერთოდ რა არის ნებისმიერი პროგრამა, როდესაც იწყება და რეფორმა, ლოგიკური არის, რომ იწყება, მის მასშტაბები თანდათან იზრდება, მისი მოცვა, ვთქვათ, პროგრამებით მოსახლეობის იზრდება და ასე ვთქვათ, ხდება რეალურად საყოველთაო. ჩვენთან პირიქით მოხდა. 13-14 წლებში დაიწყო შედარებით გაფართოებული პაკეტები, თუმცა იქ სხვა პრობლემები იყო, გადაფარვები, ორმაგი გადახდები, იქ ვთქვათ, გაურგენტება 300%-ით გაიზარდა, ვთქვათ, რომ მეტი ფული წამოეღოთ სახელმწიფოსგან კლინიკებს და კი ბატონო, მაგრამ 13-14 წლებში და 15-ის დასაწყისშიც ხო, ბევრმა ადამიანმა ისარგებლა ამ პროგრამით, თუმცა მაშინ ჩვენ როდესაც ვთავაზობდით, ვთქვათ, ჯანდაცვის მინისტრსაც და სამინისტროსაც, რომ ეს პროგრამა უფრო ეფექტური გაგვეხადა, რომ ის ნაკლოვანებები, რომელიც მაშინვე გამოვლინდა, აღმოფხრილიყო, ამაზე სამინისტრომ არაფერი არ გააკეთა და შედეგად მივიღეთ, რომ პროგრამა კი არ გაფართოვდა, პირიქით შევიწროვებისკენ წავიდა, იმიტომ რომ აბსოლუტურად უკონტროლო გახდა ეს მოვლენები და ნუ არაფერს ვამბობ, ეხლა ჩვენ ვახსენეთ იქ 100 მილიონიანი გადახარჯვები და დეფიციტი, მაგრამ კიდევ უფრო მძიმე სიტუაცია თუ გადავხედავთ სამინისტროს და სახელმწიფოს დავალიანებებს კლინიკების და სამედიცინო დაწესებულებების მიმართ, რომელიც 4-დან 6 თვემდეა ეს დავალიანებები და ეს მაჩვენებელი არ შედის იმ დეფიციტურ ხარჯვაში, რომელსაც ჩვენ ვახსენებთ და ეს რასაკვირველია პირდაპირ ხარისხს ურტყამს, ეს ურტყამს და აჩენს სხვათა შორის კორუფციულ ისეთ გარიგებების მთავარი გამოწვევა დღესდღეობით რა არის, რაც ახალ მინისტრს ანუ ყველა მიმართულებით რაც ჩვენ ჩამოვთვალეთ არის გამოწვევა, მაგრამ ნუ ძალიან რო გავამსხვილოთ გამოწვევები ეს არის პირველადი ჯანდაცვის რეფორმა სასწრაფოდ დასაწყები, ეს არის საყოველთაო ჯანდაცვის სისტემის დიზაინის ცვლილება იმდაგვარად, რომ მეტმა ადამიანმა და ბენეფიციარმა ისარგებლოს და პაკეტები რეალურად გახდეს ისეთი, რომ ჩვენ რეალურად გქონდეს საშუალება, რომ ამ საყოველთაო ჯანდაცვა უწოდოთ, იმიტომ რომ ეს ფიგურალურად არის დღეს საყოველთაო და საყოველთაობასთან ამას არანაირი კონტაქტი არ აქვს და მესამე ძალიან დიდი მნიშვნელოვანი, უბრალოდ მესამე მნიშვნელოვანი და მეოთხესაც ვიტყვი, მესამე ეს არის ფარმაცევტული სფერო, რომელიც ვერ მოგვარდა, ვერანაირად ვერ გადაილახა ეს ოლიგოპოლიის პრობლემა, ვთქვათ, ფასების, ხარისხის პრობლემა და ეხლა გუშინ განაცხადა მინისტრმა და ბატონმა ბახტაძემაც, რომ ეს იქნება ჩვენი პრიორიტეტი, მაგრამ ამის განცხადება არაფერს ჩვენ არ გვეუბნება, იმიტომ რომ 2014 წლის სტრატეგია, ჯერ კიდევ 6 წლის, 5 წლის წინანდელი რომ აიღოთ, იქაც ზუსტად წერია, რომ პრიორიტეტია პირველადი ჯანდაცვა, პრიორიტეტია წამლების ხარისხი, ევრორეგულაციასთან მისი პოლიფარმაცია. კი, იგივე პოლიფარმაცია, რომელსაც რო იქნებოდა, მაშინაც ვამბობდი და ვამბობდით, რომ ეს არ იმუშავებდა, იმიტომ რომ აბსოლუტურად გაუაზრებელი სქემა იყო და რომელიც ერთ წელიწადში, რა თქმა უნდა, გაუქმდა ისე, რომ ვერავინ ვერ ისარგებლა და თვითონვე დაინახავთ. იგივე ქაღალდის რეცეპტების ამბავი გახსოვთ, დაიწყეს, ვამბობდით, რომ ეს არ იმუშავებდა, არა და ელექტრონულ რეცეპტებზე მთელი ქვეყნის მასშტაბით დღემდეც ვერ გადავედით. ასე რომ ძალიან ბევრი გამოწვევებია და კიდევ მეოთხე მნიშვნელოვან გამოწვევას დავამატებ, რომელიც უნდა გადაილახოს, ეს არის ზუსტად კადრების, ასე ვთქვათ, საკითხი, ეფექტური მენეჯერების საკითხი, რომლის ძალიან დიდი დეფიციტია ჯანდაცვის სამინისტროში, იმიტომ რომ ძალიან დიდი წილი პრობლემები ზუსტად მოდის იმით, რომ არ ხდება ეფექტური ადმინისტრირება და მენეჯმენტი პროგრამების და ის გადაწყვეტილება, რაც ჩვენ მივიღეთ, რაც ივანიშვილმა შემოგთავაზა, ვთქვათ, ბახტაძის პირით, ნუ ვერანაირ, ასე ვთქვათ, მოლოდინს ვერ ქმნის, რომ კადრების საკითხი დადებითად გადაწყდება, იმიტომ რომ ეხლა როდესაც ადამიანები ინიშნებიან არა თავიანთი განვლილი გზის, გამოცდილების, რაღაცა ასე ვთქვათ, ბექგრაუნდის მიხედვით, არამედ ვიღაცის, ვთქვათ, იმით რომ ვიღაც პირადი ექიმი ან ვიღაც პირადი უშროების სამსახურის წარმომადგენელი ან პირადი შემზარეული იყვნენ და ამის გამო ისინი წინაურდებიან და მინისტრები ხდებიან, ეს რასაკვირველია არ გვაძლევს იმის განცდას, რომ და მოლოდინს, რომ ეს პრობლემები მოგვარდება. დაველოდოთ როგორ იქნება ახალი მინისტრი, რა შემოგთავაზებს და ვიდრე გეგიშვებთ, მოკლედ მინდა რომ მკითხოთ, ყველაზე მკარგი რა გახსენდებათ სერგეენკოს მინისტრობის დროს, ყველაზე წარმატებულ რეფორმას, რომელს შეაფასებთ, რომელი პროგრამაა, რომელმაც იმუშავა რეალურად და შედეგი გამოიღო. მე მოდი ესე ვიტყვი, ხა არ მინდა რომ ნუ რაღაცა ისეთი რომ ვერაფერი ვერ ვთქვა, მაგრამ იყო კარგი წამოწყებები, ვთქვათ იგივე წამოწყება რომ საყოველთაო ჯანდაცვა, კი ბატონო, ამისთვის და სხვა შორის ეს არ მომხდარა ერთ დღეში, ხა და ის ვთქვათ პოზიტიური რეიტინგი რაც სერგეენკოს ჰქონდა, ეს არ იყო მხოლოდ მისი პოზიტიური რეიტინგი, იმიტომ რომ სახელმწიფო იყო მზად ამისთვის, ხო? ეს ვერ დაიწყებოდა 2003 წელს, 4 წელს, 5 წელს, როცა ვთქვათ 500 მილიონი იყო მთელი ქვეყნის ბიუჯეტი. დაიწყო 2013-ში, როდესაც ბიუჯეტი ავიდა 11 მილიარდზე, ხო, და ამის საშუალება ჰქონდა სახელმწიფოს. ასე რომ, წამოწყება თვითონ საყოველთაო ჯანდაცვის იყო ძალიან კარგი. ვთქვათ, იგივე C ჰეპატიტის პროგრამა იყო ძალიან კარგი, თუმცა ეს სერგეენკოს არ უკავშირდება, ეს ჩვენი ამერიკელი პარტნიორების და სხვათა შორის სამოქალაქო სექტორის დიდი დამსახურება, იმიტომ რომ არასამთავრობო ორგანიზაციები იყვნენ ამაში თავის დროზე ჩართული. მაგრამ კარგი წამოწყება იყო. იგივე ის, რომ შეუძლებელი იყო ასეთი ქრონიკული დაავადებების, რომელზეც ვიძახოდით, რომ აი წამლების კომპონენტი კარგი იყო, რომ დაფიქრდნენ, მაგრამ როგორ განახორციელეს, ანუ წამოწყებები თავისთავად და მცდელობები ქონდა ბატონ სერგეენკოს, მაგრამ ვერც ერთი მიმართულებით სამწუხაროდ აი ვეძებ ეხლა რომ აი რომელიმე წარმატებული პროგრამა, რომელიც აი რომ დაისახა, გავიდა იმ ინდიკატორულ მაჩვენებელზე ან ხარისხობრივ ან რაოდენობრივზე, სამწუხაროდ ვერც ერთი პროგრამა ვერ გავიდა. ასევე შეგახსენებ ძალიან კარგი წამოწყება იყო, ვთქვათ, კერძო სახელმწიფო პარტნიორობით, ვთქვათ, ფარმაცევტულ სფეროში გასაუმჯობესებლად გადათქმული, ვთქვათ, იგივე ჰუმანითის თემას გაგახსენებთ, მაგრამ თვითონ როგორ შემოვიდა ჰუმანითი და როგორი ვთქვათ კორუფციული გარიგებებით და ნეპოტიზმით და შემდგომ როგორ ჩავარდა ეს პროგრამა, ესეც გვახსოვს. ანუ წამოწყებები იყო კარგი, მაგრამ ბოლომდე მიყვანა და დაველოდოთ როგორი იქნება, რა შედეგის მომტანი იქნება ახალი მინისტრობის დროს უკვე მეორე ტალღა, რომელიც დაანონსდა. მადლობა სერგი ჩიხლაძე სტუმრობისთვის. მადლობა თათია შენ მის მასმიზულ ცუცზე, საინტერესო საუბრისათვის, რომელიც საქმიანდილის მაყურებელს შევთავაზეთ. კიდევ ერთი სტუმარი გველოდება, ნახოთ რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. 2019 წლის იანვარ-მაისის თვეების განმავლობაში საქართველოში ბენზინისა და დიზელის საწვევის იმპორტი შემცირებულია. ქვეყნების მიხედვით 2019 წლის 5 თვეში ბენზინისა და დიზელის საწვევის იმპორტის ყველაზე დიდი მოცულობა რუსეთიდან არის განხორციელებული და მან ჯამში 136,000 ტონა შეადგინა, რაც მთლიანი იმპორტის 33.6%-ია. ბენზინისა და დიზელის საწვავის იმპორტის კლება განპირობებულია დიზელის საწვავის იმპორტის კლებით ძირითადად, კერძოდ 5 თვის ამ წლის 5 თვის განმავლობაში დიზელის საწვავის იმპორტი გასული წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით 32,500 ტონით შემცირდა. ეს სტატისტიკა რისი გავლენით შედეგად არის ასეთი სტატისტიკა, ამაზე უკვე სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. ვანო მტრვალაშვილი, ნავთობიმპორტიორთა კავშირის თავმჯდომარე გვერდება პირდაპირ ეთერში. დილამშვიდობის ბატონო ვანო, მადლობა განაცემაში მომბრძანებისთვის. დასაწყისში მოდი დიზელის იმპორტის კლების მაჩვენებლით დავიწყოთ. ძირითადი მიზეზი რა არის იმის, რომ დიზელის იმპორტი არის შემცირებული? მინდა გითხრათ, რომ ბოლო წლების განმავლობაში ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ტრენდი, დინამიკა ნავთობპროდუქტების იმპორტის და მოხმარების იყო ძირითადში მზარდი, ყოველ შემთხვევაში სტაბილური და ისარგებულობდა, თუმცა ჩვენ ფაქტიურად ბოლო წლების ალბათ პირველი შემთხვევა, როდესაც დიზელის საწვავის ზოგადად იმპორტი კლებულობს და აქ რა თქმა უნდა გამოყოფილად დიზელის საწვავზეა საუბარი. რაც შეეხება დიზელის საწვავის კლების მიზეზებს თუ რამ განაპირობა, პირველი მინდა გითხრათ, რომ ის ეკონომიკური ფაქტორები, რომელიც განაპირობენ ზოგადად ქვეყანაში დიზელის საწვავის მოხმარების სტაბილურობას, თქვათ, ისეთი პარამეტრები, როგორც არის სატრანსპორტო პარკი და მისი ესე თქვათ მოცულობა, იმპორტი დიზელზე მოძრავ სატანო საშუალების მზარდი არის, ის არ მცირდება. მეორე, გადაზიდვები სატრანზიტო ტრანსპორტო საშუალებების სატრანზიტო საშუალებები, რომელიც ტრანზიტად გადიან ჩვენს ქვეყანაზე და მოიხმარენ, ეს არის სატვირთო სატრანსპორტო საშუალებები, მათი ხვედრითი წილი მიმდინარე 5 თვეში არის ასევე მნიშვნელოვნად გაზრდილი, სადღაც 10,000 ერთეულით არის გაზრდილი. ამას დამატებული ის, რომ თვითონ ინფრასტრუქტურული სამუშაოები, საგზაო სამუშაოები ასევე გაზრდილი არის და მნიშვნელოვნად არის გაზრდილი, მინდა გითხრათ. ეს ყველაფერი ჩვენ ბოლო 5 თვის ჭრილში განვიხილავთ გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან მიმართებაში. სასოფლო სამეურნეო სამუშაოები მინდა გითხრათ, რომ არ არის რაღაცა დოზით ისეთი დოზით შემცირებული, რომ ამას გარკვეული ესეთი გავლენა ექონია. არსებობს ორი ფაქტორი, რომელიც რაღაც გარკვეულწილად უარყოფითად მოქმედებს. ეს არის ერთი ის, რომ თქვა თურქეთში გადიოდა საქართველოდან სავსებით ლეგალურად დიზელის საწვავი, ეს ხდებოდა პაკებით, ანუ თურქი მოქალაქეები გადმოდიოდნენ ან გასვლაზე ისინი ავსებდნენ დიზელის საწვავს, იმიტომ რომ იაფი იყო იქ ჩვენთან შედარებით, მაგრამ ბოლო პერიოდში მოგეხსენება თურქეთში ლირის ინფლაცია არის და შესაბამისად რაღაცნაირად იქ და ჩვენი ფასები თქვა და შეიძლება არასწორი შედარება, რომ თითქმის ერთნაირია, თუმცა რაღაცა დაუახლოვდა, ამა რაღაცა დოზით შეამცირა და გარდა მაგისა სამშენებლო ინდუსტრიაში ჩვენთან მოგეხსენება მშენებლობის შემცირება ფიქსირდება. თუმცა მაინც ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არ არის ჯამოდ, ეკონომიკის აქტივობის შემცირებამ თავისთავად გამოიწვია ის, რომ საწვავზე მანაკლები მოთხოვნა იყო, თუ ეს პირდაპირი კავშირი ამ შემთხვევაში არის სხვა ფაქტორებიზეც შეგვიძლია რომ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ ძირითადი ფაქტორები, რომელიც უცვლელია და პირიქით პოზიტიური არის, ხო? ნუ რა თქმა უნდა არის რაღაცა ფაქტორები, რამაც შეიძლება გამოეწვია. რჩება ერთი ფაქტორი. ფაქტორი ის, რომ თქვა შესაძლებელია საქართველოში აღურიცხავად შემოდიოდეს დიზელის საწვავი, ეს ერთი და გარდა მაგისა, აი სწორედ ეს ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი არსებობს, როდესაც სხვა ყველა ეკონომიური ფაქტორი შეიძლება მეტნაკლებად სტაბილური არის და არ მიუთითებს იმ მაჩვენებელს, რომ ის უნდა შემცირებულიყო და ამ დროს რჩება ფაქტორი, რომელიც შეიძლება ითქვას მუდმივად იდგა ჩვენს ქვეყანაში, ეს არის თქვა ბაკებით შემოდინება დიზელის საწვავის, თქვა მოსაზღვრე სეზონებით რეგიონებიდან, თქვა ეს არის აზერბაიჯანი, მათ შორის ირანიდან, საქართველოში აქტიურად შემოდის სხვადასხვა სატრანსპორტო საშუალებები, სხვადასხვა პროდუქცია. ერთეულ შემთხვევებთან არ უნდა ქონდეს ადგილი, როდესაც კლების ასეთ მაჩვენებლებზე ვსაუბრობთ, ანუ პრობლემა დღეს მასშტაბური არის, სისტემური არის, რასთან გვაქვს საქმე? ეხლა ჩვენ ვფიქრობთ, რომ აი ეხლა მიმდინარე ეტაპზე ალბათ ეს საკითხი შესაბამისად არის ალბათ უფრო მეტად კომპეტენტურად ეს გასაანალიზებელი, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ დიზელის საწვავის იმპორტის შემცირებაზე, ეს ნიშნავს, რომ საბიუჯეტო შემოსავლები მცირდება და ზოგადად როდესაც ქვეყანაში ვთქვათ, ყველა მაკროეკონომიკური მაჩვენებელია, მათ შორის ეკონომიკური ზრდის პარამეტრებით ვთქვათ, ტემპი ფიქსირდება. ამ შემთხვევაში ლოგიკურად დიზელის საწვავი არ უნდა შემცირებულიყო, ეს არის პროდუქტი, რომელიც გამოიყენება ძირითადში, თქვათ, ეკონომიკურ საქმიანობაში განხორციელებელი ჯგუფების მიერ, თქვათ, ეს არის თქვათ სამშენებლო სეგმენტი, ინფრასტრუქტურული სამუშაოები, გადაზიდვები და ასე შემდეგ. ანუ ძირითადად თუ ამ პროდუქტის ვთქვათ კლება იმპორტის და მოხმარების კლება ეს ტენდენციის სახეს მიიღებს, ეს რა თქმა უნდა იქნება გარკვეულწილად ესე ვთქვათ სიგნალი იმ მიმართულებით, რომ გარდა ამ რიცხვებისა რამე ვთქვათ ინფორმაციას ფლობთ თქვენ დამატებით, იმიტომ რომ თქვენ ამ სექტორში ბევრად უკეთ და მეტად ხართ ჩახედული, ვიდრე ვთქვათ დღეს შეიძლება ისაუბროთ, მაგრამ მაინც მინდა გკითხოთ თქვენ კონკრეტული მონაცემებისა და იმ ვთქვათ დასკვნისა, რა დასკვნასაც ეხლა რა ჯაჭვითაც ეხლა საუბრობთ და ვაკეთებთ, რამე სხვა ინფორმაციას ფლობთ? სხვა ინფორმაცია არა, უბრალოდ ჩვენ ამ შემთხვევაში განვიხილავთ თითოეული პარამეტრები, რომელიც მე ჩამოგითვალეთ, ეს ციფრებში იზომება და ციფრების მიხედვით აბსოლუტურად ყველგან არის პოზიტიური დინამიკა. რეალურად დიზელის საწვავის იმპორტი და მოხმარება ამ დოზით არ უნდა შემცირებულიყო და შესაბამისად მე პირადად ფიქრობ, ეს ჩემი აზრია, რომ რაღაც გარკვეული დოზით აღურიცხავი პროდუქცია შემოდის ქვეყანაში და ეს შეიძლება იყოს უფრო იმპორტის შემცირება, მოხმარება არ არის, ან სხვა ტიპის ანალიზი ჭირდება, ხო, რეალურად როდი შეგვეძლება აი ამ ანალიზის გაკეთება, ბატონო, 5 თვის მონაცემები. როდესაც ჩვენ იმპორტზე ვსაუბრობთ, იმპორტი ეს არის დეკლარირებული, ვთქვათ, ინფორმაცია და მინდა გითხრათ, რომ საქართველოს ფაქტობრივად ბოლო წლების განმავლობაში ქონდა აბსოლუტურად იდეალურად დალაგებული ეს ვითარება, როდესაც ბაზარი შეიძლება ითქვათ ძირითადში იყო გაჯერებული ლეგალური პროდუქციით, ანუ აღურიცხავი კონტრაბანდისა. აქციზმა განაპირობა ის, რომ ეს დღეს განსხვავებულად შეიძლება ხდებოდეს? იცით რა არის, აქციზს მე ვერ ვიტყობ, ეს აქციზის საკითხი არის. შესაძლებელია ეს იყოს ფასთა შორის სხვაობები, იმიტომ რომ საქართველოში არის საწვავზე საკმაოდ მაღალი ფასი მოგეხსენებათ. მოსაზღვრე ზოლებში ვთქვათ აზერბაიჯანში, რომ შევადაროთ მარტივად, ხო აზერბაიჯანში ლარი და 10 თეთრი ღირს, ჩვენთან ღირს ვთქვათ 2.30, 2.50, ხო? ანუ ინტერესი საკმაოდ დიდია, რომ იქიდან აღურიცხავად კონტრაბანდულად ტვირთი პროდუქცია შემოვიდეს. მათ შორის ირანში სხვადასხვა არის 20-25 თეთრი დიზელის საწვავი და როდესაც საქართველოში შემოდია სატრანსპორტო საშუალებები, მათ შორის ეს არის ბითუმის გადამზიდავი სატრანსპორტო საშუალებები და სხვა ასე შემდეგ, მათ შესაძლებელია არის ბაკების პრობლემა, როდესაც მათ აქვს 700-800 ტონია, 800 ליტრიანი, 1000 ליტრიანი, 1500 ליტრიანი და რეალურად მათ არ ჭირდებათ ეს მოცულობა, ანუ მათ მოაქვთ პროდუქცია, ან ადგილზე ტოვებენ, მაგრამ აქ არის სწორედ შესასწავლი ეს საკითხი, ეს მასშტაბები რამდენად დიდი მასშტაბები შეიძლება იყოს და თუ არის ადგილი ხო არა, არ თქვათ ორგანიზებულად რაღაცა აღურიცხავად ან კონტრაბანდულად რაღაცა სახის პროდუქციის შემოდინებას. ეს არის კითხვის ნიშნები, რომელზეც ალბათ შესაბამისი ალბათ უნდა ჩააყენოთ ხო საქმის კურსში, რომ რაღაცა ეს კლებაა და შეიძლება გარკვეული რისკები არსებობდეს. აბსოლუტურად გეთანხმებით, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მუდმივი ანგარიშები, მუდმივი ანალიზი ამ საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მოგეხსენებათ საწვავის იმპორტი და მოხმარება ეს არ არის მხოლოდ კომპანიების თემა, ეს არის სახელმწიფო ინტერესიც. მინდა გითხრათ, რომ ნავთობპროდუქტების ბიზნეს სექტორი არის ყველაზე დიდი გადამხდელი სახელმწიფო ბიუჯეტში, შესაბამისად, რა თქმა უნდა, პირველ რიგში არის სწორედ სახელმწიფო ინტერესი, რომ მან დაადგინოს რეალური მიზეზი, რის გამო ხდება პროდუქციის იმპორტის შემცირება, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს პერიოდები, როდესაც თუ იწყებოდა აღურიცხავი კონტრაბანდული პროდუქციის გამოჩენა ბაზარზე, ამას შეუქცავადი ხასიათი ექცეოდა და შესაბამისად ეს იყო ნიშანი იმის, რომ თქვა ბაზარი იშლებოდა და კომპანიები, რომელიც ლეგალურად ფუნქციონირებდნენ, მათ საქმიანობა იზღუდებოდა. ამიტომ ჩვენ კითხვის ნიშნებს კითხვას ვსვავთ, ეხლა აქ არ არის საუბარი, რომ ჩვენ ამას მტკიცებით ფორმაში საუბრობთ, საუბრობთ იმაზე, რომ ეს ესე არის, თუმცა რა თქმა უნდა ეს საკითხი შესასწავლია. კი ბატონო, ნავთობპროდუქტების ზოგადად, ანუ ბენზინის ნაწილში ძირითადი შემომცირებელი ფაქტორი, რომელიც გამოიწვია, ეს იყო დიზელი, ხო, თუ ბენზინის იმპორტის. სხვადასხვა ბენზინის იმპორტი გაზრდილი არის და ამასაც თავისი გარკვეული ლოგიკური ახსნა აქვს. ბოლო პერიოდის განმავლობაში საქართველოში მომრავლდა ჰიბრიდული ტიპის სატრანსპორტო საშუალებები. მინდა გითხრათ, რომ დღეს ჩვენი ვარაუდით სადღაც 60-70,000-მდე სატრანსპორტო საშუალება მინიმუმ მოძრაობს. და ეს რაოდენობა ალბათ 3-4 წლის უკან შეიძლება 5,000 არ აღემატებოდა და შესაბამისად ეს ამ სატრანსპორტო საშუალებამ რეალურად ჩაანაცვლა ბუნებრივი აირის მოხმარება, იმიტომ რომ იყო პერიოდი, როდესაც ბუნებრივი აირის მოხმარებელმა წაიღო მოხმარებელი, წაართვა ბენზინის მოხმარებელს, თუმცა დღეს ვაკლდებით საპირისპიროდ, შესაბამისად ბუნებრივი აირის ინდუსტრიას ამ მხრივ გაყიდვები რა თქმა უნდა უმცირდება, თუმცა მეორე მხრივ იმის ხარჯზე, რომ ჰიბრიდული ტიპის სატრანსპორტო საშუალებები მომრავლდა და ძირითადად ეს არის თქვათ სატრანსპორტო საშუალება, რომელიც გამოიყენება თქვათ ქალაქში, მოდი ესე თქვათ ტაქსები საკმაოდ აქტიურად იყენებენ მათ, გარდა ამისა თვითონ მოხმარებელიც და მოქალაქეებიც უკვე იღებენ მას, ესე თქვათ, სატრანსპორტო საშუალებას, რომელიც პირველი ნაკლებს წვავს და მეორე ეკოლოგიასთანაც, რა თქმა უნდა, და რა თქმა უნდა, აი ამ პროცესებმა სწორედ განაპირობა ის, რომ ჩვენ ბენზინის თქვათ იმპორტი მოხმარება იზრდება, ზრდაში გვაქვს, თუმცა მეორე ფაქტორი, რაც ასევე მნიშვნელოვანი ფაქტორია, დიზელის საწვავი, აქ გვაქვს საკმაოდ მნიშვნელოვანი კლება. რაც შეეხება პერსპექტივას, ასე ვთქვათ, ფასებთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, ტანკერი, რომელიც აფეთქდა, იმან გამოიწვია უკვე ფასების ზრდა ამერიკის და ლონდონის ბირჟებზე გულისხმობ, რა მოლოდინები არსებობს ფასებთან მიმართებაში, რომელიც კლების ტენდენციით და აქვე ქართულ, რადგან ბოლო ცოტა არც ბევრი დრო დაგვრჩეს რაღაც 3 წუთი, აქვე ქართულ რეალობასაც დავამატებ, უკვე ამოქმედა აქციისთან დაკავშირებით ის გადაწყვეტა, რომელიც ფინანსთა მინისტრის ბრძანების საფუძველზე ოქროსის თქვა წევრ კომპანიებს და სხვა აქციზური მარკის საქონლის შემომტანებს შეეხოთ. რამდენად ახდენს ეს გავლენას და თქვენ ერთ-ერთი ხელმომწერი იყავით ივანე მაჭავარიანის ამ გადაწყვეტილებაზე წერილთან დაკავშირებით, დიახ. იცით რა არის, თვითონ ეს გადაწყვეტილება, ნუ ყოველ შემთხვევაში ხელმომწერი ალბათ არ დარჩა ასოციაცია ბიზნეს გაერთიანება, რომელიც არ გამოეხმაურა ამ გადაწყვეტილებას და მან რაღაცა დოზით არ გააპროტესტა. თუმცა გადაწყვეტილება ძალაში არის შესული, ყოველ შემთხვევაში ის არგუმენტები, რაც ქონდა ბიზნეს ამ შემთხვევაში ფინანსთა სამინისტრომ არ გაითვალისწინა და ნუ გადაწყვეტილება ძალაში მიღებული არის. რაც შეეხება თვითონ ამ გადაწყვეტილების შემდგომ თქვათ გავლენას, ხო, რა თქმა უნდა, ბიზნესს აქვს ბიზნესი ყოველთვის მორგებულია იმ რეალურ ვითარებაზე, რომელსაც სახელმწიფო უდგეს მას, რა თქმა უნდა, ის გადაეწყობა და სხვანაირად არც იქნება. უბრალოდ დღესასწრიგში დადგება ის, რომ მათ უნდა აიღონ საკმაოდ მნიშვნელოვანი რესურსი, კრედიტი, იმიტომ რომ მათ წლების განმავლობაში სადღაც ალბათ ბოლო 8-10 წელი ალბათ მუშაობდნენ აბსოლუტურად სხვა რეჟიმში, ისინი შემდგომ იხდიდნენ ამ გადასახადებს. იცით რა, ჩვენ ამაზე არ საუბრობთ, არ არის აქ საუბარი, რა თქმა უნდა, ხარჯი გაეზდებათ კომპანიას, მიმდინარე ეტაპზე გაეზდებათ, იმიტომ რომ მათ რეალურად თქვათ სადღაც ნუ საწვავის ხო, საწვავის ბიზნესი უბრალოდ ნახეთ, აქ არის ყველაზე დიდი განამხდელი ბიუჯეტი, შესაბამისად დიდი მოცულობით შემოტანილ პარტიებზე, თქვათ მინიმუმ მათ მიმდინარე ეტაპზე ალბათ მილიონიდან 4-5 მილიონამდე დაჭირდებათ. გააჩნია კომპანიას თავისი განვითარების მიხედვით საკრედიტო რესურსის აღება. შესაბამისად ეს არის დამატებითი ხარჯი, რომელიც ხარჯში არ ირიცხება, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ზოგადად რა თქმა უნდა ფასწარმოქმნის პროცესში ალბათ ეს გარკვეულ გავლენას არ იქონიებს, იმიტომ რომ საწვავის ფასი დამოკიდებულია იმ გლობალურ ტენდენციებზე, რომელიც საერთაშორისო ბაზრებზე არის, თუმცა ფასები შემცირებულია, მინდა გითხრათ, ბოლო პერიოდში ტრენდი იყო დაღმავალი, კრებულობდა, მიმდინარეობს თქვენ სწორედ აღნიშნეთ რაღაცა დოზით ფასები მოიმატა, თუმცა ჩვენ ვარაუდობთ, ფიქრობთ, რომ ალბათ რაღაც გარკვეული დროის მერე, ალბათ ეს მე ზუსტს ვერ ვიტყვი, ძირითადში ალბათ ფასი უნდა წამოვიდეს კლებისკენ, რაღაცა დოზით კორექტირება უნდა მოხდეს. იმედი ვიქონიოთ, რომ გლობალურ ბაზრებზე რა თქმა უნდა ფასი, მიმდინარე ფასები მაინც სხვა შენარჩუნებული იქნება, იმიტომ რომ ფაქტიურად ეს არის არასერიოზული თემა, როდესაც გლობალურ ბაზრებზე ვიღაცა აკეთებს პროგნოზს ხვალზე რა მოხდება. ხო, მიმდინარე ფასების შენარჩუნების შემთხვევაში გლობალურ ბაზარზე საქართველოს ალბათ კლების ტენდენცია იქნება ფასების შენარჩუნება დღეს არის საწვავის. კი ბატონო. მოკლედ ამ ყველაფერს დანარჩენს თვალსაჩინოდ მიმოდევნებთ და ტრადიციული მიმოხილვებიც არ მიგვეკლდება ოშევათ ლეონ თაღეშთან ერთად, რომელიც ყოველ კვირის დასაწყისში გვაცნობს იმ ფასებს, რომელსაც დღეს ნავთობიმპორტიორი ძირითადი კომპანიები გვთავაზობენ ქვეყანაში. მადლობა თქვენთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ვანო მთრვალაშვილის ნავთობიმპორტიორთა კავშირის თავმჯდომარეს მასპინძლობდით საქმე ინტერესის ეთერში და მასთან ერთად გემშვიდობებით. დღეს განმავლობაში საქმის კურსის ეთერებს უნდა დავალდოთ, განახლებული ინფორმაციებისთვის BMG-ს მიაკითხოთ. ხვალ დილის 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს ტელეპირველზე. ბედნიერ დღეს გისურვებთ.